მოგესალმებით. საქართველოშიც დაუწესებიათ დღეები, რაღაც დედის, მამის, ბაბუის და ბების. ხო, რაღაც შეუცვლიათ ხო ეს დღეები გადაუღიათ დასავლეთიდან, ხო? 3 მარტი დედების დღე არისო და რა მნიშვნელობა აქვს მაგას რა, თაყვანისმცემლობა რო არის, როგორ ეტყობათ. აი რა შაში არის ეს? კომერციას უკავშირდება ხო, მაგ დროს აქ მაგალითად დასავლეთში მაგ დროს იყიდება რაღაცეები, მიიტანო უნდა დღეა რო არის, უნდა აღნიშნო მატერიალური რაღაცა სჭირდება მაგას საჩუქრები და შედის ეს თანხები და ტაქსაციები და მთავრობა იღებს. და აი ეს რა შუაში არის დედის დღე, მამის დღე, ბაბუის დღე. საერთოდ ეს დღეები სად არ რო არ ფიქსირდება ბიბლიაში სოციალური დღეები. საღვთო წერილში რომ უყურებთ მას მსგავს რამეს, ეს ხო დაწესებული არის მთავრობის მიერ და თავიანთ სასარგებლოდ თუ უქმედ გამოაცხადებენ და ეს კომერციას უკავშირდება, ვაჭრობას ხო მაგ დროს. ყვავილებიდან დაწყებული ყველაფერი ასე თუ ისე მაშინ იყიდება და აღნიშნო ეგა და საბოლოო ჯამში თანხები შედის ხო? და თან თაყვანისმცემლობა არის ახლა რა შუაში არის დედის დღე, მამის დღე, ვინც დედა არ არის იმისთვის ცალკე არის ქალთა დღე. რა ვიცი ეს ვერა და ვერ მოვიშორე თავი. რამდენი დღეებია საქართველოში, ჯერ რელიგიური რამდენი დღეებია, აგერ სოციალური დღეებიც არის და ხალხი არის გაბაწრული მაგაში და დაკავებული არიან აი იყიდე, გაყიდე, აჩუქე და უცნაურია ესე რა. ძალიან სატანური გახდა პლანეტა. ძალიან სატანურია, ძალიან სატანურია რა. რა ვიცი, ადამიანის გულს მაინც ვერ მოიგებ რა ამით, იცი, გინდა ყვავილი აჩუქე, გინდა მაინც წაგეჩხუბება, დაივიწყებს მეორე დღეს, იცი. ვერ მოიგებ, ცოდვილი ბუნების არის ადამიანი და ვერაფრით ვერ ასიამოვნებ, მაინც გამოიყენებს მოწინააღმდეგე სატანა ამას დასაპირისპირებლად რა, იმ ადამიანის მიმართ, ვინც ცოტა ამ გზას დაადგა. ესე თუ დააკვირდებით, თუ თქვენი გაჯანსაღება იწყება ფსიქოლოგიური, ვთქვათ, მორალური, იმავე წუთში თავდასხმა გარანტირებული. არავის არ მოსწონს კარგი ადამიანი რა. თუ დააკვირდებით, ოჯახშიდაც არ მოსწონს არავის. მე მყავდა ძალიან ისეთი კარგი ნაცნობი, როგორც კი მისი მეუღლე ოჯახის კაცი იყო ისე და წარმატებული ბიზნესი ქონდა პეტერბურგში რო ვიყავი, წარმატებული იყო. როგორც კი მე გამიცნო ჩვენ შევედით კონტაქტში, საუბრები, იგი მისდევდა მარიხუანას, ამ პარალელზე ხო იყო კაი ბიზნესი, საქმოსანი იყო, მაგრამ ამ საძმაკაცოში ვერ ტოვებდა ამ მარიხუანას, ეწეოდა, მერე ძმაკაცებს უსწორებდა, ნათესავებს გადაყოლილი იყო. ჩემი გაცნობის მერე მან ნელ-ნელა რაღაცა მე არაფერი არ მithქვია, მაგრამ ხო აკვირდება ადამიანი ადამიანს უსმენს და რაც კარგია იმას იღებს. გადააგდო ეს მარიხუანა, დაიწყო ვარჯიში, დავრბოდით ერთად ბაღში, შერჩეული ქონდა დილის 6 საათზე. ხო. შემდეგ არც სასმელს მოვიგე, მაგრამ ვარი უთხრა ამასაც. ნელ-ნელა ნათესავებს, იცით როგორ ნათესავებს, წურმელა ნათესავებს, თორე ნათესავები კაი სიტყვა არის. წურმელა ნათესავებს ჩამოშორდა, ისინი ხო იცით წურმელები არ გეშვებიან. აუ რას, აი ცოლი პირველ რიგში ცოლი გადაუდგა. ცოლი რომელიც როგორ არ მოეწონა და პირდაპირ ცოლმა მითხრა, მიმჩემნია ისე ძველი კაცი იყოს, წამალი გაიკეთოს, ის როცა საუბრობდით, აი ესეთ რამე წამოცდა ცოლს. და ამან კი არ გაუხარდა ცოლს, რომ ეს კარგი ადამიანი ხდება უკვე რა. ნელ-ნელა ოჯახის კაცი უკვე და ოჯახში ზედმეტ დროს ქუჩაში აღარ ატარებს. ნელ-ნელა ჩამოშორდა იმ წურმელა ნათესავებს და ამავე დროს ძმაკაცები, რომლებიც ძმაკაცები კი არ არის. ეს არის გამოგიყენონ. და დაიწყო წიგნის ყიდვა. წიგნითი ბიჭო როგორ არ მოეწონა, თავისიანს არ მოეწონა არც შვილებს და არც ცოლს. ქმარი ავარიაში მოყვა და ერთად გარდაიცვალნენ. ხო, ისეც ცოლს აყვალა, იმდენი გააკეთა ცოლმა ჩვენ ჩამოგვაშორა რა. იმდენი გააკეთა მოკლედ. ნელ-ნელა ეგ აღიზიანდა, არ დამალაპარაკებდა, მე რო აქედან ურეკავდი, მე რო დავშორდი პეტერბურგიდან. ხო, და აი არიან ეგეთი ადამიანები, იცი? მე გავოცდი. ხო, მერე დავფიქრდი ამ საკითხს. ესე იგი, კი არ გაუხარდა ცოლს, რომ ეს უკეთესობის გზას დაადგა. ხო, არიან ეგეთი ადამიანებიც, ამას კი არ ვიჯახ, რომ ყველა ესეთია, მაგრამ არიან ესეთი ადამიანებიც. თურმე. და ეს პირადად მე რომ არ მცოდნოდა და არ ეთქვა პირადად იმ ქალს ჩემთვის, მე ნამდვილად არ დავიჯერებდი. ძნელდასაჯერებელია, რომ ცოლს ენატრებოდეს ძველი ქმარი, რომელიც რომელია, აი მარიხუანასაც ეწევა, თუნდაც წამალიც აი ამაზედაც თვალებს ხვიჭავს, ოღონდ. შემომტანი იყოს, ფული მოიტანოს, წარმოიდგინეს ჩამაცვას, დრო მატარებინოს. ამან ეს უკვე ეს დაარეგულირა, ზედმეტით ფულიც ფლანგვას თავი დაანება, ჩამოიშორა ცოლის ნათესავები, წურბელები, რომლებიც ძალიან მაგრა აწუხებდნენ და ბიზნეს დარტყმაც მიაყენეს ცოლის ძმამ და ასე შემდეგ. და დაადგა გაკეთილშობილების გზას, განა კი არ ჩხუბობდა. არა, აი პატიოსან გზას დაადგა რა, წესიერების და ფიზიკური გაგებითაც. აუ, ხო, როგორ შეხვდნენ ამას. და შინაური იქნებიან მტრებიო, ხო თქვა ქრისტემ. როგორც კი ამ გზას დაადგებით, გაკეთილშობილების გზას, პირველი არის ახლობელი, რომელიც ამას არ მიიღებს. აუცილებლად ყველა მხრიდან უნდა რომ ჩაგითრიოს. იმიტომ რომ ის არ გადმოდის შენ მხარეზე. იმიტომ რომ ეს უკეთესია, ხო? ხო, ნელ-ნელა, შემოდი, ხო არ გეჩხუბები, კაცო, გახდი რა უკეთესი, ზედმეტი ფული არ გადავყაროთ. არ გინდა ეს ცუდ გაუთავებლად იყიდე, გამასიეს ნათესავები, ხო, დავიღალე რა. ხო, იმის მაგრად რო აყოლოდა ცოლ-შვილი ამ საქმეში, როგორც რაღაცა, როგორ გითხრათ, აი გამოძალვის საშუალება რა, რაც ავართვათ ქმარს, ესე იგი, როგორ გამოვიყენოთ, გამოსაყენებელი საშუალება რო ქმარია უკვე იქ ცოლ-ქრომაზე აღარ ვილაპარაკოთ რა. ხო და ეს მაცხოვარს რო არ ეთქვა, გაგვიჭირდებოდა ამისი, იცით, მიღება. თქვა რომ მართლაც ნებისმიერ დროს შეიძლება ერთი 20 წელი არ გათვიყო ან 10 წელი და მაინც აფეთქდება ეგა. აი ასაკში რო შევხვალთ, იქ მოხდება დაშორება. მანამდე რაღაც გარკვეული რაღაც გარემოებები აიძულებს ერთად ყოფნას, აქ ფიზიოლოგიაა ჩართული. შეიძლება გიყენებს ქმარს როგორც სექსუალურ რაღაც პიროვნებას. თუ ამით არის დაკავშირებული და დროთა ვითარებაში ეს ვნებები ჩაცხრა, უკვე გაუცხოება იწყება და წინა პლანზე ფსიქიკა გამოდის. ფსიქიკა უკვე ისე არის გაღიზიანებული, რომ უკვე აუტანელები ხდებიან ასაკში ცოლი და ქმარი და ბევრი განქორწინების მიზეზი, ბევრი აი ამ მიზეზით ხდება განქორწინება. ხო, რა რთულია რა ადამიანთან ცხოვრება რა. ჯოჯოხეთი ეს სხვა არისო, სარტრიმ თქვა ერთ თავის პიესაში, მე მგონი ბუზები ქვია, ხო, ბუზები, პიესა არის ესეთი. ანუ ორფეოსი ჯოჯოხეთს ეშვება, მაგას პიესები აქვს ძალიან კარგი და ერთ-ერთ პიესის მე იძახის ჯოჯოხეთი ეს სხვა არის. სარტრი ათეისტი იყო და ათეისტისთვის ადამიანია ცენტრში და ადამიანი თავის ეგზისტენციას, არსებობას უნდა სრულყოფდეს და როდესაც სრულყოფილებისკენ მიდის ადამიანი, უკვე სხვა არასრულყოფილების გარეშე რო რჩება, ჯოჯოხეთია. აი ამ გაგებით თქვა სარტრმა, ჯოჯოხეთი ეს სხვა არის. ეს ეკუთვნის იმ ადამიანს, ვინც მუშაობს თავის თავზე, ვინც აშენებს თავის შეხედულებას და თუ არ აყვა მას მეორე ადამიანი, ის რა თქმა უნდა ჯოჯოხეთად იქცევა. თუ მიუხედავად იმისა, რომ სარტრი ათეისტი იყო, ესე იგი სამყაროში ღმერთის არსებობას უარყოფდა. ხო, კაცია და გუნება სამაგიეროდ ჰუმანიზმის ძლიერი წარმომადგენელი იყო და ეგზისტენციალიზმი, როგორც ჰუმანიზმის ერთ-ერთი ძლიერი თეორია, ლათინური სიტყვა არსებობას რო ნიშნავს, ამის ფრანგული ფრთის წარმომადგენელი იყო ამ მიმდინარეობის და მისი ინტელექტი ამ საკითხს ამუშავებდა. ადამიანი როგორ გახდეს სრულყოფილი თავის ძალებში. ღმერთს მოწყვეტილი და ეს კი აბსურდი არის, არ გამოვე ეგა. ეგზისტენციალური ფილოსოფიით ადამიანები კეთილშობილებას ვერ მიაღწევენ. შეიძლება ერთი და ორმა გააკეთოს ეს, მაგრამ შენ ხო სასწაულს ვერ მოახდენ. აბა ახლა ქრისტე მაშინ შემცდა რა. რაღაც საჭირო იყო ჯვარზე გაკვრა და ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა. თუ ადამიანს შეუძლია თავისი ძალებით გაკეთილშობილდეს. კი, არიან ადამიანები, იმიტომ რომ ადამიანი ღმერთის შექმნილია და მაშინ მოიპოვება ის ძალები, რომ აღმოაჩინოს ირგვლივ ჯოჯოხეთი და განუდგეს. მაგრამ თუ ამაზე გაჩერდა და ღმერთი არ შემოუშვა, იგი გადარჩენილი არ იქნება. კი არის კარგი ადამიანი სოციუმისთვის, მაგრამ სხვები რო გიტევენ. ამიტომ საჭირო არის ჩარევა და ცოდვილი ბუნება, რომელიც ყველა ადამიანში არის ეს ბუნება და ეს საერთო უნივერსალური კატეგორია არის ცოდვილობა. ესე იგი ღმერთს დაშორება და ადამიანში ყველა ვცოდეთ და ადამიანში ყველა გამრავლდა და ქრისტეში თუ არ შევიდა ეს გაგება და ქრისტეში ახალი ადამიანი თუ არ დაიბადა, მაშინ ყველა რჩება ცოდვილი ადამიანი და ცოდვილი ადამიანის დარეგულირება ხდება კანონებით. და სახელმწიფო სწორედ ამას აკეთებს, სახელმწიფოში შეგროვილი ადამიანები, რომლებიც არჩეული არიან სხვადასხვა საშუალებებით, თუ ეს დემოკრატია, თუ დიქტატურაა და თუ რაღაცა მონარქია და იმათი მოვალეობა ცოდვილი ადამიანების შეჩერება მკაცრი კანონებით, მითითებებით და სასჯელებით. მაგრამ არა, მაინც ადამიანები მაინც არ ექვემდებარებიან კანონს და კანონის ავლით იწყებენ ცხოვრებას. ხედავთ, გამტყუნებული არის ეს ადამიანური მიდგომა ქვეყნის გაჯანსაღების საკითხში. ვერ გავაჯანსაღებთ ვერ. აი ჩვენ ვცხოვრობთ დასავლეთში, სადაც კანონებით იმართება ქვეყანა. მაგრამ იგივე ამ დასავლეთში, ხო, და საერთოდ სახელმწიფოში მაინც არის კრიმინალები ბევრი და ციხეები და აი მკვლელობები და რა ვიცი, გაუპატიურებები და ათასი ჯვრის სისულელე, ოჯახური ტრაგედიები, ცემატყება და რაშია საქმე? არც კანონი იმას შვება ადამიანს, აჩერებს. ნუ მთლად ანარქიას ჯობია ეს სახელმწიფო. სახელმწიფოს გარეშე არ არსებობს საზოგადოება, ხო? ის მაშინ ბელადი უნდა იყოს და ბელადის ხუშტურზე უნდა იარო და ახლა ტერიტორია, სადაც დასახლებულია ხალხი, იქ რაღაცა შეთანხმებას მიაღწევენ და აირჩევენ რაღაც ჯგუფს და დაარქმევენ მმართველ წრეს, ორგანიზაციას, რომ კარგი ორგანიზატორი იყოს და მეტნაკლებად სამუშაო პირობების შექმნას და ადამიანებმა წყნარად იცხოვრონ. ეს მოცემულობაა დედამიწაზე და ეს არის სახელმწიფო და იდეალური სახელმწიფო დედამიწაზე არ არის. აგერ ხო ხედავ ორი სახელმწიფო სამი წელიწადი ერთმანეთს ეომება. იხოცება ახალგაზრდები. ხო, იყო და 3 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ახალგაზრდა შეეწირა ამ სისულელეს. ისე რომ არც არაფერი არ უგრძნიათ, არც უცხო ცხოვრებაც კი არ გაულიათ. 18-20 წლის ბიჭები, აბა მიდი ახლა და გადი და გასკდება ბომბი და მოხვდება ლითონის ნამსხვრევები და დაილეწები. თუ იმ წუთში მოკვდი კიდე ტანჯვას აირიდებ და თუ არ მოკვდი და ფეხები დაგეჭრა და ხელები დამთავრებულია შენი ცხოვრება, იქნები ტანჯვაში ბოლომდე. ხო, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანს ნაკლები ყურადღება აქვს, ხო? ნაკლებ ყურადღებას აქცევენ. აი ეს სირთულეებზე მიგვითითებდა ადამიანურ სირთულეებზე ღმერთი. ჩვენ ახირებული კი არა ვართ, ჩვენში იგულისხმება 2000 წელზე მეტი ადამიანები, რომლებიც ეს ჭეშმარიტება რეალობად აღიქვეს და ნამდვილად ეცია. და აი 2000 წელია ქრისტეს აღდგომის მერე, ხო? და ქრისტიანი საზოგადოება ყალიბდება არაქრისტიანულ დედამიწაზე და ამას ქვია ეკლესია, რომელიც დაფარული იყო ძველ აღთქმაში, მაგრამ იყო მან ყველანაირი მინიშნებები, მაგალითად ესხატოლოგიური წიგნი, მარტო აპოკალიფსი კი არ არის, ესხატოლოგია სწავლობს სამყაროს დასასრულს, საბოლოო სურათებს წარმოგვიდგენს. ეს ხო და ასეთი ესხატოლოგიური წიგნი ისაია არის და მერე არის ზაქარია. აი ეს ორი ძველ აღთქმაში ესხატოლოგიური წიგნია. ყველაზე მეტი მაინც ისაიასთან არის. რა არის იქ აღწერილი? არის პირველი და მეორე მისია ქრისტეს მოსვლისა, პირველი და მეორე. ასევე ზაქარია სიტყვა-სიტყვით შესულდა ქრისტეში. აი რასაც ჩვენ ვხვდებით, ზაქარიას მეცხრე თავი არის, მეთერთმეტე, მეთორმეტე თავი ზაქარიას შეგიძლიათ ეს წაიკითხოთ და მერე მისი ციტირება ახალ აღთქმაში იცით ეგ თქვენ. სიტყვა-სიტყვით, ასევე მალაქიასთან არის. მალაქია ბოლო წინასწარმეტყველია. ეს არის ანგიასთან და ზაქარიასთან ერთად მალაქია არის სამი ეს წინასწარმეტყველი არის ბაბილონის ტყვეობის შემდგომი წინასწარმეტყველები, რომ ბრუნდებიან ბაბილონიდან, გარკვეული ჯგუფი ისრაელი ერისა და იწყება ტაძრის მშენებლობა, ქალაქის და კედლების. ზორობაბელი ჩაუდგება სათავეში ამ მოვლენას 70 წლის შემდეგ და სამივე ეტაპად როგორც მოხდა დეპორტაცია ადგილი და თავიანთი მამულიდან, ხო, მერე ხდება ამის რეპატრიაცია 70 წლის მერე სამივე ეტაპად. და პირველი იყო სწორედ ზორობაბელის ხელმძღვანელობით, მერე ეზრა და ნეემია. და უცნაურია, ხო? სამ ეტაპად მოხდა გასახლება. პირველად მოხდა 606 წელს ძველი წელთაღრიცხვით, მაგ იმაში მოყვა დანიელის ახალგაზრდა ჭაბუკი 16 წლისები იქნებოდა, მე მგონი 17 ესე ბაბილონის კარზე. მერე 60 წლის განმავლობაში 586 წელი იგულისხმება ძველი წელთაღრიცხვა და 606 წელი ძველი წელთაღრიცხვის 20 წელია. ამ 20 წლის განმავლობაში სამჯერ მოხდა, სამი ტალღა იყო გასახლებისა და მესამე ტალღა 586 წელს მთლიანად გაანადგურეს და დაანგრიეს და დაადუღებს იერუსალიმი. და. ეს გაგრძელდა 70 წელი. ათვლა არის 606 წლიდან 536 წლამდე ძველი წელთა, ეს არის 70 წელი. და ამ პერიოდში ისინი იმყოფებიან თანდათანობით ბაბილონის ტყვეობაში და იქაც, რა თქმა უნდა, ეზეკიელი, ვიცით ჩვენ და დანიელი არიან წინასწარმეტყველები. და რომ მოდიან ბაბილონის შემდგომი წინასწარმეტყველები, არიან ეს სამი: ანგია, ზაქარია, მალაქია. და ეგრეთ წოდებული მცირე, ზაქარია უფრო მოცულობისია, ვიდრე ანგია ყველაზე მოკლე და ასევე მალაქია ოთხი თავია. მაგრამ ძალიან აქტუალური არის დღევანდელობისთვისაც, მაგრამ ამას ყურადღებას კი არ აქცევს არავინ. და ამ 12 მცირე წინასწარმეტყველებიდან მცირე ნაშრომების გამო ქვია 9 წინასწარმეტყველებს ბაბილონის დაქცევამდე, ბაბილონში გადასახლებამდე. ხო, ისაიადან მოყოლებული ირემია, ეზეკიელი და ასე შემდეგ, ხო, რა ეს 9 მცირე წინასწარმეტყველი, ესე იგი 12 ხო არის, 9 არის სამხრეთ და ჩრდილო სამეფოს წინასწარმეტყველი წამოყენებული. და ამასაც თავისი როლი და დატვირთვა აქვს ბიბლიაში. რატომ მოხდა ასეთი ახალი იმის შექმნა წინასწარმეტყველების, როცა ხო არის კაცო ლევიტელები და არის სამღვდელო მსახურება და აარონის მთელი ხაზი ეგ არის, ხო? უნდა იყო მაგის ღვთისმსახური, ხო? ლევიტელიანელები, ესე იგი, ლევიტელები, იაკობის შვილი. რატომ მოხდა ესე? იმიტომ რომ ესენი აღარ ეწეოდნენ ღვთისმსახურებას და აღარ ასრულებდნენ იმ მითითებით სხველპ შეწირვებს, აღარ ახდენდნენ ღმერთის მითითებით და ცხვარს როცა მიყავდათ, ბრმა ცხვარს შესწირავდნენ. ეს კიდე არ შეიძლებოდა. ფიქრობდნენ ასე, რა მოხდა მერე ბრმა არის, ხორცი იჭმება, ფეხით დადის, თავიც მერე ბრმა როა. ხვდებით და ნელ-ნელა დაიწყეს ზურგის შექცევა. ვითომ მსახურებას ეწეოდნენ, მაგრამ ეს უკვე ღმერთის მითითებით კი არ ხდებოდა. ადამიანების გარკვეული წარმოდგენებით და ეგ კიდე ღმერთისთვის ეს ითვლება როგორც გარკვეული ცოდვა, ხო? გამოვლენა. აი ამის გამო ისინი დაისაჯნენ. მაგრამ აღთქმა დადებული რო ქონდა ღმერთს, ხო არ მიატოვებდა ამას და ნახეთ როგორი უცნაურობა არის, რომ მართალია დამოუკიდებლობა დაკარგეს 586 წელი ძველი წელთაღრიცხვით და ეს გაგრძელდა ახალი წელთაღრიცხვის 1948 წლამდე. ნახეთ რამდენი ხანი. თითქმის 2500 წელი. 2500 წელი ისრაელს დამოუკიდებლობა აღარ ქონდა და 2500 წელი რომელ ქვეყანას სახელმწიფო იცით თქვენ დაუკარგია დამოუკიდებლობა და აღდგენილა. მარტო ბიბლიის გვეუბნება ეზრაელი ერია. ჯერ მარტო ამ ერით მიხვდება ადამიანი ამის ისტორიას რო შეისწავლის, რომ ღმერთი ნამდვილად არის სხვას რო თავი დავანებოთ. და როცა ადამიანი ამ წიგნს ესე უყურებს, რომ ეს ებრაელების ისტორია და ჩემი არ არის და ნაციონალური, ეს სატანა აკეთებს ამას. ეს არ არის ერთი ერის საკითხავი წიგნი. ეს საყოველთაო არის, ღმერთი რო ირჩევს ადამიანს, იმიტომ კი არ ირჩევს, რომ განსაკუთრებული ესეთი პიროვნება არის. არა, არ დავალება მისცა, გაეტანა ეგ ყველასთვის და ისრაელერმა ეს არ გააკეთა. ამიტომ ისჯებოდა და არა მარტო სხვებს კი არ გაუტანე ეს ამბავი. თვითონაც კი თავის შიგნით დაამახინჯა, თანდათან ზურგი აქცია. ახლა ღმერთის გეგმას ხო ვერ შეუშლიდნენ ესენი ხელს. ღმერთს მაინც ის გეგმა რაც ქონდა სამყაროს შექმნამდე გამოსყიდის გეგმა მაინც შესრულდა ქრისტეში. ამ მხრივ ეს საინტერესო არის ღმერთის ისტორია და კაცობრიობის ისტორია ამ წიგნზე დაყრდნობით. და როცა რწმენაზეა ლაპარაკი, თუ რწმენის წყარო არ არის საღვთო წერილი, მაშინ ჩვენი რწმენა არაფრით არ განსხვავდება კაენისა და წარმართებისაგან და 1000 ახლა მორწმუნე დადის ახლა ეგ მუსულმანებიც მორწმუნეები არიან, ინდუსებიც და რა ვიცი, სახელმწიფო არ ვიცი მე რომ რაღაცა რელიგია არ ქონდეს, ხო? არა, ერთადერთი არის სწორი, არ შეიძლება იყოს ღმერთების გუნდი. ხო, არ შეიძლება იყოს პოლითეიზმი, მრავალი ღმერთი. ყველა მოვლენას თავისი ღმერთი ყავდეს, ყველა ერთს თავისი ღმერთი. ეს არაფრით არ შეიძლება, ბიბლია ამას არ ატოვებს, არის ერთადერთი. ეს შეიგნო სპარსეთის მეფემაც, ეს შეიგნო ბაბილონის მეფემაც, ამას გადმოგვცემს უკვე ჩვენ შესაბამისი წიგნები ბიბლიაში, აი რო ვსწავლობთ ეზრა, ნეემია. ეზრა კიდე ერთი საინტერესო პიროვნება იყო, ხო, ამას ფსალმუნის ავტორიც არის ეს რამოდენიმესი, ასევე პარალიპომენონის პირველი და მეორე ეზრას სახელს უკავშირდება. ასევე თვითონ წიგნი ეზრა და ნეემიაც თვითონ პირველ, მეორე, მესამე პირში რო იცვლის რაღაც ეგ სამომავლოდ უცნაური ტიპი იყო ეს ეზრა. ხო, ეს ლევიტელი იყო, ხო, ეს მწიგნობარი იყო, იმ გაგებით არა, მწიგნობრებს რო აკრიტიკებს იესო ქრისტე, რომლებიც კითხულობდნენ და არ ასრულებდნენ. ეზრა კითხულობდა, ასრულებდა და ასწავლიდა. და მეორე ტალღა ეზრას ხელმძღვანელობით მოდიოდა უკვე ბაბილონში მეხუთე საუკუნის ბოლოს, ხო, მეექვსე საუკუნის ბოლო, მეხუთე საუკუნის დასაწყისი. ეს ჩვენი ჭკუის სასწავლებლად როა დაწერილი, აქტუალური არის თუ არა თანამედროვე ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან აქტუალურია, მაგრამ დავიწყებულია. ეს ისეა მიფუჩეჩებული არის და ესეთი ადამიანის მოსაწონი რელიგია დამკვიდრებული, თან ნაციონალური რაღაც შეფერილობით და ნაციონალური რელიგიებია, ხო? ხო, აი მაგალითად იუდაიზმი ნაციონალურია, მართლმადიდებლობა ნაციონალურია, რუსული, ბერძნული, ქართული. ეს სუფთად ნაციონალურია, ძალიან მკვეთრად გამოხატული ნაციონალური რელიგია ქართველებს აქვს, ვიდრე ვთქვათ ბერძნებს, ვიდრე რუსებს. იმათაც აქვთ, მაგრამ აი ესეთი ხაზგასმით, რომ ქართველობა და ჩვენი რელიგია და ჩვენა ვართ ერთ-ერთი ისა და ეძებენ გვარებს და აგერ ეხლაც გარეკ ერთმა და თქვა, რომ აი სომეხი არის და ჩვენი პრობლემა არის, რომ ქართველი პრეზიდენტი უნდა ავირჩიოთო, რომ სააკაშვილი ქართველი არ ყოფილა, ის სალომე ზურაბიშვილი ქართველი არის. ნახეთ როგორ აზროვნებენ. კი, მაგრამ ვინ არის ქართველი თუ იცი? სად მოვძებნოთ ქართველი? ეს ხო პირობითი ვინ არის ქართველი? ესე ბიბლიაში ნაციონალიზმი არ არის, არც ებრაელებზეა ლაპარაკი, არც ქართველები, არც სომხი, არც ინგლისელებზე. იქ არის ცოდვილ დაცემულ ადამიანებზე და ცოდვიდან გამოსული ადამიანები, გამოსყიდული და გამოუსყიდველი ადამიანების ისტორიაა ბიბლია. იქ სად არის ერი, კაცო? რანაირად რა ნაციონალობა არ გადამრიოთ? რომელი ნაცია, რატომ ნაცია, ადამი რომელი ნაციის წარმომადგენელია? აი მათ ეს არ მიაჩნიათ ჭეშმარიტებად ეს წიგნი. ვერავინ ვერ მეტყვის ადამი რომელი ერის შესაბამისად ქართველს არ მოწონს ბიბლია. როცა ასე საკითხს დაუყენებ, აუ რა, ხო, აბა ამიხსენი ადამი რომელი ნაციის წარმომადგენელი, რომელი ერის წარმომადგენელია. არავის. შექმნილია ღმერთის მიერ. ეს არის აი ესეთი გვარი რო ვახსენოთ, ღვთის შვილი. ქართული ღვთის შვილი. ღვთისა ვარ. იმიტომ რომ ღმერთმა შექმნა. ნამდვილი გვარი თუ გვარზეა ლაპარაკი, ხო, პირობითი არის ღვთის შვილი. ყველა ღვთის შვილები ვართ. თავდაპირველად და რო დაეცნენ, უკვე ცოდვის შვილები ვართ. ხედავთ? ამიტომ ყველა გვარი უნდა იყოს ცოდვის შვილები და გამოვლინებები აქვს სხვადასხვა. და გამოსყიდულები უკვე ღვთის შვილები. ქრისტეს მერე. ხო, მაგრამ ახლა ესე ხო არავინ არ უყურებს, ხო? სახელმწიფო სხვანაირად უყურებს ამას. ადამი ვერავინ ვერ მეტყვის, კიდევ ვიმეორებ, რა ეროვნების არის. ხო და მასში გამრავლებული ადამიანები რა ეროვნების იქნებიან? დაცემამდე, ცოდვა დაცემამდე ადამი კარგ მდგომარეობაში იყო. ცოდვი დაცემის შემდეგ გამრავლება რო დაიწყო, ღმერთს დაშორებული ხალხი შემოდის ცოდვილი ბუნების და ტანჯვებიც ახლავს ამას, ყველანაირი გაგებით. და აი ეს თუ ესე გაგრძელდება მარადიულად, მაშინ ძალიან აბსურდული არის დედამიწაზე ცხოვრება და გამართლებულია ადამიანის თვითმკვლელობა. აქ ტანჯვა ჯობია დავამთავრო რა და არარაობას დავუბრუნდე. ხო არ იცის ადამიანმა რო იკლას თავს, გარკვეული არა აქვს მდგომარეობა სად წავა. თუ ვაღიარებთ არარაობას, არ ყოფნას, მაშინ ამ ტანჯვა ყოფნას არ ყოფნა მართლა ჯობია. ტანჯვა ყოფნას არ ყოფნა როგორ არ ჯობია, მაგალითად ვინც იტანჯება დაავადებებით 20 წელი წამლებში, ფსიქიკას არეული აქვს, სხვაზეა დამოკიდებული. თუ დაარწმუნებ ამას, რომ არარაობადან მოხვედი და არარაობაში მიდიხარ და აწმყოში იტანჯები, რა აზრი აქვს ახლა ყოფნას და გამართლებულია თვითმკვლელობა. ხო? ტანჯვა მაინც აღარ გექნება. ბევრი შეიძლება ასე ფიქრობდეს, როცა სიცოცხლის ხელყოფას აწარმოებს, ხო, აი სხვანაირად თავს რო იკლებს. ბევრი ამ თეორიით იქნება, მაგრამ საკმარისია რამე კითხვები დაუსვა, შეიძლება კითხვებმა შეაჩეროს მისი ეს აზრები, ხო? და ქმედებაში არ მოიყვანოს. ხო, ეს სამყარო მართალია გაფუჭებული არის, რო უყურებ და ამის გამოსწორება ადამიანს არ შეუძლია. მართალია მცდელობა არის გამოსწორება ამისი. სახელმწიფოში ადამიანები, ვითომ განათლები, არა ვერ შეაჩერებს, ვერც იბერე, ვერც სიკვდილი. კი არა, ბიჭო, სიყვარულიც არ არის ქვეყანაში. ხოცავენ, კლავენ ერთმანეთს. სახლში ომია, გარეთ ომია, სახელმწიფოში ომია, ყველანაირი ომია, ეკონომიკური ომია, სოციალური ომია, მედია ომია, ფიზიკური ომია, ხო? აი გაგიჯდებით რა, იყენებენ ყველა საშუალებებს ადამიანის გასანადგურებლად, დაწყებული ენიდან დამთავრებული ფიზიკური სხვადასხვა საშუალებებით, როგორიც არის ყუმბარები, დანები, თოფები. აი წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება დამიხადოთ, რომ ეს დედამიწა არის ყველაზე საუკეთესო დედამიწა. ხო, აი იძახიან ხო ადამიანები მაგას, მაგალითად ლაიბნიცი. ხო, ლაიბნიცაც უწერი, აი თეოდიცეაში უწერი ესეთი ნაშრომი, ეს არის მე-17 საუკუნის გერმანელი იდეალისტი, ხო? ფილოსოფოსი და ყველაზე, აი ყველაზე იმიდან რომ სამყაროს ყველაზე საუკეთესო და აი მაშინ აი ეს ყველაზე სასურველი და საუკეთესოა დედამიწაო. კაცო, ცოდვა დაცემული რო ამას ვერ ხედავ? რანაირად არის საუკეთესო? ჯერ ერთი არსად არ არის არაფერი გარდა პლანეტისა დედამიწისა და ეხლა სულ რას შევადაროთ ეგ? ეს იმ შემთხვევაში შეიძლება შევადაროთ ეს პლანეტა სხვა პლანეტას, თუ სხვა პლანეტაზე არის ცხოვრება და იქ ხალხი არის გაგაუბედურებული, დაგვაჯულები. მაგრამ დედამიწის გარდა სიცოცხლე არ არის არსად. ამიტომ შედარება აბსურდული არის და საიდან ვიღებთ იმას, რომ ყველაზე საუკეთესო არის აი ეს დედამიწა. სხვანაირად ეს არ შეიძლებოდა. ამას ბიბლია არ გვეუბნება. საუკეთესო იყო დედამიწა მაშინ დასაწყისში, სანამ ადამიანი ღმერთთან იყო და ცოდვა დაცემული არ იყო. აი მაშინ იყო საუკეთესო. და ცოდვა დაცემის შემდეგ დედამიწა და თანდათანობით იბრიცება და ისევე როგორც ადამიანი დაბადებიდან ნელ-ნელა სიბერესკენ მიდის და მისი ფორმაც იცვლება და შესაბამისად მრავლდება დაავადებები, ასეა დედამიწაც. თავდაპირველად ედემის ბაღის პერიოდი ეს არის საუკეთესო და ცოდვა დაცემის შემდეგ დედამიწასაც დაეწყო აი ეს ტერმინი გაღრწნა და ეს დამთავრდება მთლიანად ამ ნაგვად ქცეული დედამიწის დაწვით და ერთ-ერთმა კომენტატორმა საწერია დაწვო, ამ კომენტარით მივხვდი, რომ ამას ბიბლია საერთოდ წაკითხული არ აქვს. და თუ წაიკითხა, ვერც გაამახვილა ყურადღება ვერაფერს და არც აინტერესებს მოძებნოს. სადა როგორ არ წერია კაცო, ახალიცა და ახალი რომც არ ეწეროს ესე დაიწვება, ახალიცა და ახალი დედამიწა რისთვის ჩდება თუ ეს არის. ესე იგი ეს უვარგისია, ხო? ჯერ მარტო ამ განცხადებითაც მივხვდებით, რომ ვქმნი ახალ ცალს და ახალ დედამიწას. ძველი წავიდა აღარ არის და ესე იგი დაიწვება, ხო? და სიტყვაც დაწვაც არის. პირველად წყლით გაირეცხა, წარღვნა წყლით შეიქმნა და იმიტომ წყალი იყო 70% ზემოთ წყალი, ქვემოთ წყალი, ყველგან წყალი და ამიტომ იყო თალესი ბერძენი ფილოსოფოსი, რომ საფუძველს ღმერთის ეს არხეს საკითხში, საფუძველში, პრინციპში დებს წყალს და არ უწოდებს წყალს ღმერთს. უბრალოდ წყლისგან შეიქმნა სამყარო მასალად გამოყენებული. არა, არაფრისგან ღმერთის სიტყვით შეიქმნა სამყარო. აქამდე ვერ მივიდა თალესი, მაგრამ ფიზიკურად რო ხსნის, გულუბრყვილო ფიზიკურად რო ხსნის ამას, აქ რაღაც გარკვეული სისწორეს აქვს ადგილი. და რატომ წყალი? და აყალიბებს ამას ფრაგმენტების სახით, ხო? რომ ყველაფერში წყალი არის, ხო? 70% წყალია, ყველაფერი წყალია, ხო? ყველაფერშია მართლა წყალი, ორგანიზმში ჩვენი წყალია. თან კიდე საბერძნეთი მოქცეულია სულ ამ წყლებში და საიდან აიღო ამ მოაზროვნემ ეგ, ხო? სამყაროს ძირში საფუძველიც არის პირველ ელემენტს რო ეძებდნენ. ამან თქვა წყალი, მეორემ თქვა ცეცხლი, მესამემ თქვა ჰაერი, მეოთხემ თქვა მიწა. ხვდებით? მაგრამ ეს ყველაფერი არის ქმნილება. არაფერი არ იყო, იყო ღმერთი. გვეუბნება ბიბლია. თავდაპირველად ღმერთმა ცა და დედამიწა შექმნა. და აი ღმერთის სიტყვა უფრო სწორია. ხო და აი ეს ქმნილება დედამიწა და მასში მცხოვრები ყველა საცოცხლო ფორმები არც განწერულია. ერთი შეხედვით მკვდომა განახლება სახეზე არის. ხო, მაგალითად მცენარეების, ცხოველების, ადამიანების კაცობრიობის კვდებიან, მოდიან ეს, მაგრამ ინდივიდი მოკვდა და ის არ მონაწილეობს. მაგალითად, მე-6000 წლეულის კაცი ჩვენთან ახლა არ მონაწილეობს. ისრაელის ის ამბები, რომელიც მოთხრობილია ბაბილონის ტყვეობის დროს, არც ერთი არ არის ცოცხალი. მაგრამ თვითონ ეს ხაზი მოდის. დღევანდელი ისრაელი იდენტიფიკაციას ვერ მოახდენს ბაბილონის დროინდელ ისრაელებთან, ან თუნდაც სოლომონის დროითი ისრაელებთან. ხედავთ, ინდივიდი აღარ არის. ინდივიდზეა ლაპარაკი, ხო? ჩვენ აღარ ვიქნებით, მაგრამ ვიღაცეები იქნება. მერე ეს ვიღაცეები რო იქნება, სულ კი არ იქნებიან, ისინი წავლენ და ჩვენ ერთ დღეს ეს გვარიც, კაცობრიობის გვარი შეწყდება დედამიწაზე და თვითონ სადგომი დედამიწაც უვარგისობის გამო ამასაც აქვს ენტროპია, ამასაც ეხება და ამას კი ვერ ამჩნევენ. ადამიანში კი ხედავენ, რომ აი ესე ბეკვდები ეს. რა დედამიწა? ეს დედამიწა, დღევანდელი დედამიწა იგივე არის, რაც სამყაროს გაჩენის დროს. ხო, მომსპარია ყველაფერი. გამოშრა, გამოხმა, ყველაფერი, წყლები დაბინძურებულია. იშვიათია სადმე მდინარე იყოს ანკარა, 100%-იანი. მე მგონი იშვიათია, თუ არის არ ვიცი, რა ვიცი. დაბინძურებულია მდინარე, ქალაქში მდინარეები ყველა დაბინძურებულია, თითქმის შავია. ხო, ნევა შავია, აგერ ნიაგარა შავია, როცა ხედავთ, ადიხართ, დაბინძურებულია, რას გავს ვენეცია. ხო, რას გავს თბილისში მტკვარი. სულ დაბინძურებულია, ზღვები გარკვეული დოზით დაბინძურებულია. ოკეანები დიდია, ხო, 176 მილიონი კვადრატული კილომეტრი წყნარი ოკეანე, ფილტრაცია ხდება, მარილოვანი რო არის, მაგრამ დაბინძურებულია კოსმოსი, დაბინძურებულია. უამრავი რაღაცა დადის კოსმოსში ეს რაკეტები, ხო? დაბინძურებულია ანტენებით, იმებით, ამაზე კი არავინ არ ფიქრობს. მოსპო და გაანადგურა ადამიანმა თავდაპირველი შექმნილი სამყარო, კარგი რო იყო, ცოდვილი ბუნების გამო და ეს გამოთოფავს, ესეთი ტერმინი რო ვიხმარო, ადამიანის ესეთი ქმედება გამოთოფავს ამ დედამიწას და ხო წერია, წავიდა ძველი. მერე ქრისტე იძახის, ცადა დედამიწა გადაივლის და ჩემი სიტყვები არ გადაივლისო. ესე ნახე გადაივლის. ყველგან არის წერდა იმ ახალგაზრდამ არ მიაქცია ყურადღება და კონკრეტულად ჩაწერილი, როგორც აღვნიშნე, მეორე პეტრეს მესამე თავი არის შესაბამისი მუხლები, ხო? მესამე თავი წაიკითხეთ. ცეცხლში დაიწובה. და ისაია, გუშინაც ვახსენეთ, დღესაც გავიხსენებ, ხო? 51 თავი ვახსენეთ, ხო? მაგრამ ადამიანი არ აკვირდება ამას, არ ჭერა, იცით? ამას თავი დავანებოდები, რაც ჰერაკლიტე თუ აქვს ვინმეს წაკითხული და ჰერაკლიტე რას იძახის? ცეცხლი ჩაქრებამზე, ხო, ისეც იძახის მთელის და განახლდება ისე. ხო, აი ეს ფილოსოფოსი იძახის ამას, აგერ წერია ბიბლიაში, ჩაქრება და განახლდება, მაგრამ განახლებული აბსოლუტურად თვისებრივად სხვა არის. ახალი ცა და ახალი დედამიწა. და ახალ ცა და ახალ დედამიწაზე მკვიდრი შეიძლება ძველი იყოს? არა, ხო? იქ უნდა იყოს ახალი ადამიანი. ხო და ახალი ადამიანის ქმნილება როგორ იქმნება? სიტყვით, როგორც სიტყვით შექმნა ღმერთმა ადამი. ასევე სიტყვით ქმნის ახალ ადამიანს ქრისტეში. მხოლოდ ამისთვის რწმენაა საჭირო შენ ეს იწამო და რაღაცა ცვლილებები დაიწყება, მხოლოდ თუ არ დაამხმარე საშუალებები არ გამოიყენე, როგორც არის საკვები, ღვთის სიტყვა, ბიბლია, ისე შენ ისევ ძველი იმაში იქნები, აქ ხომ და გაზარდო ეს სული ამ საკვების მეშვეობით და საკვები ღვთის სიტყვა არის. და ასე იზრდება ადამიანი ამ ძველ სხეულში და აშკარად თვითონ ატყობს ამას ადამიანი. ხო, და მისთვის არის ეს კარგი, თორე სხვებს თავში უკაკუნოთ, მაგრამ სხვებისთვის არ არის. სხვა შეიძლება ეს გააგებინოთ, თუ ისეც სურვილი აქვს მას, რომ ეს გაიტანოს სასიხარულო ამბავი. ახალ ადამიანს გახარებულ სიხარულის, ახალი ადამიანი სიხარულის ადამიანია და რო დაილაპარაკებ, სულ სიხარულს აფრქვევ. ყველაფერში, აი რასაც იძახი, როგორც იძახი, თუნდაც რომ რისხანებს სიხარული ახლავს და ამას ყურადღებას აქცევს პიროვნება და მასზეა დამოკიდებული მიიღოს ეს თუ არა. ხო წარმოიდგინეთ როგორ რა სიხარულს ავრცელებდნენ პირველ საუკუნეში ეს მოციქულები, ქრისტეს მოციქულები. რა უცნაურია, ხო? ახლა ჩვენთან ჩანაწერების სახით არის მოსული სული წმინდის დახმარებით ეს ბიბლია რო არის, მაგრამ იქ ვინც ცხოვრობდა, ხო, საინტერესო იქნებოდა, ხო, თანაცხოვრება ასეთ ხალხთან. ხო, ყოველდღიური საუბარი როგორი საინტერესო იქნებოდა, ხო? როცა ლექტორი ერთ საათს ტკბილად და წყნარად ლაპარაკობს, ეს ჩემთვის ეს ვერ შემიმუშავდება ამ ლექტორზე მთლიანი რაღაც სურათი ამისა. მე უნდა ყოველდღიურობაში უნდა ვნახო. თორე ახლა კათედრაზე რო დაჯდება კაცი და მოემზადება და წყნარად ილაპარაკებს, შთაბეჭდილება კი არ უნდა შეგოქნოს, მაგარი ტიპი არის. აი 24 საათის განმავლობაში როგორი არის? ყოველდღიურობაში. აი ამიტომ არის საინტერესო ქრისტე ყოველდღიურობაში ხო იცით როგორ იქნებოდა? ამას წუნი არ დაედებოდა. ასევე მოციქულებიც საინტერესოა ყოველდღიურობაში. ერთია რო ლაპარაკობ და ტკბილად ლაპარაკობ ამას, ხო, აი ვთქვათ, წერილებით შევაფასოთ პავლე? არა, წერილების ავტორი ჯერ ერთი პავლე არ არის, სული წმინდაა. მაგრამ ამ სული წმინდის რწმენა პავლე რო ქონდა, მაინტერესებს მისი ცხოვრების დეტალები, რომელიც ჩვენთვის მიმოწვდომელი გაუგებარია, იმიტომ რომ ჩვენ სხვა საუკუნეში ვცხოვრობთ. ხო? და ეს მთავარი არ არის მისი ცხოვრებისეული დეტალები. რწმენაზე არის. აგერ ძველ აღთქმაში ვხედავთ ადამიანების ცხოვრება ასეთ ისე მოწოდებულია და ვერ არის, ვერ დაიტრაღებს ვერც ერთი პატრიარქი ცხოვრების წესების რაღაცა უნივერსალურობით და რაღაცა უბიწოებით. ვერც დავითი, ვერც სოლომონი. და აი ახალ აღთქმაში უკვე ეს ხალხი უკვე ეს განსაკუთრებით ქრისტიანები უფრო მეტად სულიწმინდით ვინც არის, იმიტომ რომ სულიწმინდამ უკვე დაიკავა ადგილი ადამიანში და იგი აფორმებს მუდმივად. სულიწმინდა არის მესამე ჰიპოსტაზი ღმერთის, მესამე სახეა გამოვლენა ერთი ღმერთისა, რომელიც ჩვენთვის გაუგებარ ჩაუწვდომელია, როგორ შეიძლება ერთი სამი სახით იყოს და აქაც იყოს, იქაც იყოს, ყველგან იყოს, თან კიდე ჯვარზე გაიკრას და თან კიდე იყოს. უცნაურია, ხო? აღარ ჩვენი გონება ამას ვერ წვდება. უნდა დაიჯერო, უნდა მიიღო, უნდა მიენდო. ბევრ რამეს ვენდობით, სახელმწიფოს ენდობა, ხალხი რო აირჩევს და რა ვიცი, ბოლომდე ენდობიან, თუმცაღა ატყუებს ეს სახელმწიფო და ღმერთს როგორ ვერ ენდობი, რასაც იძახის. ვერ ვხსნით ბევრ რაღაცებს. მივენდოთ, დავიჯეროთ და რწმენა სწორედ აქ არის აუცილებელი საშუალება ინსტრუმენტი იმისა, რომ ქრისტეში ყველა ადამიანი, ცოდვაში დაბადებული ადამიანი ქრისტეში ცოდვისგან თავისუფლდება და განახლებული ადამიანად გვევლინება აი ამ დედამიწაზე და ძველი სხეულის გამოცვლას ელოდება. ამიტომ გარდაცვალების მოლოდინში ქრისტიანი არის გახარებული, დარწმუნებულია, რომ ტანსაცმელს გამოიცვლის. და აი ამ რწმენით იყვნენ ქრისტიანები პირველი საუკუნეში, პავლე მაგალითად რო ელოდებოდა. აბა ასე ამ დედამიწაზე რა არის გასახარებელი? ნერვების გიშლის დაწყებული არის. ხალხი სიყვარული და ბედნიერების რაღაცა სახით ქორწინდებიან და სულ ცემატყებაში ატარებენ ცხოვრებას და ბოლოს განქორწინდებიან. რა იყო სიყვარული რატო გადაიქცა სიძულვილად, მტრობად? ხომ არის ძალიან ბევრი ოჯახები ესე გაუბედურებული. ესე მტერი არის შვილი, მტერი არის ცოლი, მტერი არის ძმა, მტერი არის და რა უბედურება რა არის საჩხუბარი, ქონება ის არ გაუყვიათ, თუ ქონება არა, რაღაცა არ მომწოხარ, არ მევასები, იცი რა არის? არის, არ უკვირდება ადამიანი ამას რა. და დას ვერ იტანს, ძმა ძმას ვერ იტანს, ბიძაშვილი ბიძაშვილს ვერ იტანს. არის ყალბი წარმოდგენები, ყალბი ძმაკაცობები, ყალბი რაღაცა ჯიგრულობა, რო იწყვიან აი ჯიგარო რა, არა, არა რა. ესე ხარ, ამ წუთში ესე ხარ, მაგრამ მეორე წუთში რო მდგრადობა არ გვახასიათებს. ერთი წუთით ყველა საყვარელია. მერე განსაკუთრებით ის არის საყვარელი, ვინც არ მეხება. ესე იგი, გვიყვარს ის, ვინც შორს არის. ახლოს საშინელება. ესე იგი, შორით სიყვარული უფრო მისაღებია ჩვენ, ხომ? შორით, რუსთაველი ძაღ შორითა და აგვა, შორითა ალვა და გამიგე შორით სიყვარული. ერი, ჰა. მაგრამ გვავიწყდება ისეც, რომ თვალი თვალს რომ მოშორდება, გულიც გადასხვაფერდება. ასე რომ ტყუილია შორით სიყვარულიც. თუ ახლოს არა გაქვს სიყვარული, შორი როგორ გექნება სიყვარული? ესე იგი, გამოდის, რომ ღმერთის სიყვარული იმიტომ აქვს ადამიანებს, თორე შორს არის, ახლოს რომ მოვიდეს. ხო და ახლოს რო იყო იესო ქრისტე, ვის უყვარდა? არავის, ჯვარზე გააკრა ყველამ. არა, იქ არავინ არ დარჩენია, სულ ყველამ მიატოვა. არ უცნაური ის არის, რომ ასეთი პიროვნება ყველამ როგორ მიატოვა, ოჯახის წევრებმაც. მარტო იყო. არავინ არ იყო მასთან. სულ ყველამ გაყიდა. აბსოლუტ პეტრემაც კი. ხო, რომელიც იკვეხნიდა, რომ ყველამ რომ მიგატოვოს, მე არ მიგატოვებ რა. აი, ეხ ძალიან ის არის, მეგობრებო, იცი, დამასევდიანებელი რა ეს. ხო, სულ დამავიწყდა ვახტანგიჩი არ წავიდეს სადმე, დაველაპარაკოთ ვახტანგიჩსაც, გავჩერდებები მე და მერე გავაგრძელებ. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ვახტანგიჩ, თქვენ დაგითმობთ მიკროფონს. უღრმესი მადლობა ბატონო როძი, კი. ჩვენ მარტო ბიბლიით კი არ ვიფარგლი, ზოგი რო იტყვის, რომ იცი რა, პოლიტიკა არ მაინტერესებს, ხო, რატო გვინდა ამდენი პოლიტიკაზე და იმასა, როგორ? ეს ჩვენ გვეხება უშუალოდ, ხო? ხვალ ეხლა ტარიფები შემოდის. რა არ უნდა დავაფიქსიროთ აზრი? და პავლე არ გვეტყოდა ამაზე? თქვენ გადახედეთ რამდენი პოლიტიკური ისტორიული მასალებია განხილული ხლა ეზრაც რო ახსენეთ, ნეემია, ეს რეალური პოლიტიკური მეფეები იყვნენ. და მე დავდები ძალიან კაი მუხლები გუშინ არ გამახსენდა, მახსოვს როცა ემიგრაციის საქმეზე დავრბოდი ავსტრალიაში და ერთ-ერთი ძალიან ისეთი მომენტი იყო მინისტრს რო შეხვდით, ერთხელ შეხვდით ესეთ იმიგრაციის მინისტრს და ფილიპ ჯენსენი რო შემოგვყვა ჩვენ. და სანამდე შევიდოდით იქ მოლოდინში ვიყავი და მან მითხრა ეს იგავების ეს ადგილი და აგერ გავგიზიარეთ კიდევაც, ძალიან საინტერესო ადგილია იგავებში. წაგიიტყავ თქვენი ნებართვით და არა მარტო ამ მუხლს, მეორე მუხლიც რომელიც მოყვება. მეფის გული წყლის ნაკადია უფლის ხელში, საითაც მოისურვებს, იქით მიუშვებს. კაცის ყველა გზა მართებულია მის თვალში, მაგრამ უფალი გულებს წონის. ნახეთ რა მაგარია და მერე სიმართლისა და სამართლის ქმნა მსხვერპლზე სასურველია უფლისათვის. ზვიადი თვალები და ამაყი გული უკეთურთა ლამპარი და ცოდვა. ნახეთ როგორ აქტუალურია ესენი ყველაფერი. და ჩვენ გვავიწყდება ახლა როცა ასეთ საქმეებთან გვაქვს საქმე, ხო? ღმერთი წარმართავს ამას პროვიდენციულად. როგორ ბიბლიაში არ არის, პირდაპირ გაგებით ისტორიული ფაქტებია აღწერილი იქა. და როგორ შენ ჩართული იყო და პავლე ჩართული იქნებოდა ამ მოვლენებში, როგორ სახლეული, ესე იგი კეისარის სახლეულთან ქონდა მას კავშირები. და ყველაფერი რაც ხდებოდა მისი როგორ ხალხო, მე არ მესმის რომ ადამიანი ცხოვროდეს ამ დედამიწაზე და ამაში ვერ ერკვევოდეს. ამაში თუ ვერ ერკვევი, ეკონომიკაში ვერ ერკვევი, თუნდაც აი მუსიკა, ხელოვნებაში, აი გუშინაც მე ფილმების ის იყო, მე არ უყურე ოსკარების იმას რა, საქმის ყურში ხო უნდა ვიყო, ხო მე, რა ხდება? აბა ისე რა ვართ რა, ისე მივდივარ და რა ცხოველებიც ეგრე არიან, ხო? ბრალდებიან. ყველ მერე რო დაჯდა, აკუტა ვითომ წაიკითხა. ეგ ხო თქვენი მობაძვით იყო, რომ მიხვდა ის ისა, თქვენ რო კრიტიკა გაუწიეთ. ჯერ მთავარი. ხო და რითი დავიწყდი გუშინ, ბიბლია იყო მთავარი და ყოველთვის ეს არის ლაიტმოტივად გასდევს. მაგრამ მერე მოდის უკვე და წვრილმანდები და ბოლოს დავდივართ საერთოდ რა ვიცი, ყველა საკითხს ვიხილავთ ხოლმე, ხო, ადამიანთან რაც არის დაკავშირებული. ახლა თქვენ რაც ათქვით, ხო? მე მგონი ბუზეთშიც აქვს, მაგრამ ცხრა კლიტულში არის ეგ ნახსენები, რომ ჯოჯოხეთი სხვებია. აი ეს უფრო კარგი განმარტება არის სარტრი რასაც ამბობს. და თქვენ ადრეც გიხსენებიეთ ეგა, რომ ადამიანებს ჩვენ როცა ანგარიშს ვაბარებთ, ზეწოლა რო არის მათი იმებს ვითვალისწინებთ, ეს ჯოჯოხეთად აქცევს ჩვენ ცხოვრებას, თორე ისე ჯოჯოხეთი არ მწავსო ის ამბობდა, ხო? რაც არ არის სწორი. და გასაგებია ხო ადამიანური კუთხით დანახული ეგზისტენციალური ადამიანი, მაგრამ ამ დონეზეც არ არის ქართველები, რომ ჩვენ ამაღლებულიყავით და ინდივიდუალური გახსნარიყო ჩვენი ელემენტარულად ცნობიერება. აი ისე რაც თქვენ კაფკა გვასწავლეთ მე ხოჭოსავით რო იყო ადამიანი, ხო და ამაზე ხმას რო ამოიღებ, დაგესხმებიან თავზე ჩვენი ოჯახის წევრები, ეგრე არ იყო ჩვენ მარტო ის პიროვნება კი არა ბატონო, თქვენ რამდენი რამე მოგიყოლეთ დეტალები თქვენი ოჯახი, მე რამდენი რამე შემემთქვა, ხო, რამდენი რამე შემიძლია გავიხსენო. იმიტომ რომ ეს როცა კოლექტიური აზროვნება, კოლექტივით იმართება, დაგეთახმებიან, აი თქვენთან ხო იმას იზავენ, კარგი, იცი რამდენჯერ განმიცდია ეხლაც მე. და ჩავარდება თუ არა საზოგადოებაში, უცებ იქიდან უკვე გიწყებენ. გახსოვთ პეტრეს რა დაემართა? გახსოვთ ხო პავლე რას აღწერს, რა მაგარ ნიუანსს აღწერს. და ამას ქვია peer pressure, ესე იგი საზოგადოების ზეწოლა. აი მაგას ქვია. ჩვენთანაც აქაც როცა ლაპარაკი არის ხო ბავშვების გაშვებაზე, სკოლაში რაღაცე, ერთ-ერთი ძლიერია ეს საზოგადოებრივი წნეხი. და ეს არის ხო სატანა, ჩვენი ცოდვილი ბუნება, ამათ რომ მოვლით. საზოგადოება ხო ჩვენი ეს დიდი გოლიათი ხო გვიტევს ჩვენ. აი ამასაც ღმერთი გვეუბნება, მე გაუმკლავდები ამას. უბრალოდ შენ მანდ უნდა იყო, მაგრამ მათი ნაწილი არ უნდა იყო. ეს არის ჩვენ რაზეც ვიხვეწებით ეხლა, ხო თავიდან მიმიჭირდა ამის გამიჯვნა, იმიტომ რომ ზოგჯერ კონფლიქტში შედიოდი, ხო აგურებით ვერ გაუმკლავდებით ჩვენ ამას. ამას სჭირდება სიყვარულით და ნაზად, იმიტომ რომ სატანა არის მაგათ უკან, ხო? მშობელი იქნება, მეუღლე იქნება, არა მარტო ახალგაზრდების, ძველგაზრდების შვილებთან პრობლემა. ზოგს აქვს ახალგაზრდებს მშობლებთან და არიან ჩვენთან მშობლები, რომლებსაც შვილებთან აქვთ და შვილებს არ უნდა ამის გაგონება, ხო? როგორ იცვლება ხოლმე ეს ისინი და ღმერთი კიდე ყველაფერს გვეუბნება, აბსოლუტურად ყველაგან იგავებში არის კიდე ესეთი ადგილი. კაცი თავის გულში გეგმავს გზას, ნაბიჯებს კი უფალი წარუმართავს. ასევე 20-ში ადამიანს უფალი წარუმართავს ნაბიჯებს, როგორღა გაიგოს კაცმა თავის გზაკვალი. ასევე მე-16-ში გულის ზრახვები კაცს ეკუთვნის, ენის პასუხი კი უფლისაგან მოდის. კაცის ყველა გზა სუფთაა მის თვალში, მაგრამ უფალი სწონის სულებს. აი ამ იმასთან რაც ვილაპარაკეთ ჩვენ, რა ქვია, ზელენსკისთან დაკავშირებით და ეს მიტინგები, რომელმაც დაიკავა დრო და ეზრასთანაც ვნახე მეშვიდე თავში, კურთხეულია უფალი ჩვენი მამების ღმერთი, რომელმაც ჩაუდო ეს მეფის გულს. ნახეთ, მეფის გულს ჩაუდო, რათა შეიმკოს უფლის სახლი, რომელიც იერუსალიმშია. წყალობა მაპოვნია მეფის მისი მრჩეველებისა და მთელი მისი ძლევამოსილი მთავრების წინაშე მტკიცედ ვიყავი, რადგან უფლის ჩემი ღვთის ხელი იყო ჩემზე და შევკრიბე ისრაელის მთავარნი ჩემთან ერთად რომ ამოსულიყვნენ. აი ეს არის, რომ ჩვენ იმას კი არ უნდა გავყვეთ ეხლა ტრამპი თმებს როგორ ივარცხნის და იმას. მე მაინტერესებს ღმერთის ისა. ეს კაცი ღმერთმა რატო დააყენა, რატო მოაბრუნა აქა? ერთია მისი სურვილი იყო, რომ ისტორიაში შესულიყო რაღაც, მაგრამ ღმერთი რას აკეთებს ამის ხელით, ან იმ ახალგაზრდების ხელით? გაწელავს ამ პროცესს, შეაჩერებს ამ რაღაცა, რა ქვია, უაზრო პოლიტიკას, რა უაზროც პოლიტიკაც არის, ლეხ ვალენსაც გამოვარდა ეხლა, ხო? და არის ერთი ამბავში, ხა ლეხ ვალენსა მე აღარც მეგონა თუ ცოცხალი იყო, ხო? ხო და ეს ცნობიერება ეხლა რო ვატყობთ, აი რა ცნობიერებასთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომელიც საერთოდ აცილებულია რეალობას. და ეს ცნობიერება, რომელიც წმინდა წერილთან მაინც ტრიალებს, ხო? და ტრამპი მოდი ვთქვათ, რომ მიაბრუნეს რა, იქ ლოცვა იქნება თუ რაღაცა, მე გამიკვირდა რომ ეს კაცი, რომელიც იყო ძალიან ოდიოზური პიროვნება, აზრი არ ქონდა, ბოლო პერიოდში რაღაცა ღმერთმა გამოიყენა. როგორ იყენებს რანაირად ეხლა გულწრფელობას ძალიან ძნელია ამას ვილაპარაკოთ, მაგრამ ფაქტია რომ ის ხალხი, რომლებიც ბიბლიასთან ახლოს არიან და აი დღესაც იყო რომ თარგმნი იქ იყო რომ ძალიან მაგარი ლობირება აქვს ქრისტიანულ მაინც ამ ადვოკატები იქნება თუ კანონმდებლები უწევენ რა ჯერჯერობით. აი ამის ანალოგია არ არსებობს კანადაში. აი გვერდზე მეზობლები ვართ ხალხო, გამიკვირდა რა რომ გადავედი და ჩვეულებრივ ბენზინის გასამართავ იმაში ქალმა რომ მითხრა უფალი ახალგაზრდა შავკანიანი გოგო იყო. ესეთი რამე ახლა კანადაში არ არის რა. კანადაში ჩვენ მალავთ, ხო გითხარით, ღირებულები და ფასეულობები, რა თქმა უნდა დაფასებულია და აგრძელებ ამ პატიოსნებას, მაგრამ თვითონ ქრისტეს სახელი, ქრისტიანობის სახელი, გაიგეთ, ძალიან ისე რა უკუგდებულია. და ეს გავლენა არის ახლა მარტო ქვებეკის არა, ევროპული გავლენა არის. აი ავსტრალიაშიც ანალოგიური, ცოტათი შეიძლება ავსტრალია განსხვავებული იყოს კანადაზე, ცოტათი. მაგრამ იქაც ეგრე არის რა. და ევროპას აღარ ვლაპარაკობ. ევროპა აქაც როგორც ვთქვით, ძალიან გზასაცდელია და ეხლა როდესაც ჩვენი ემთხვევა ჯაღმაიძის, პუტინის, თუნდაც მიმართება რაღაცა საგნებზე. ამიტომ ამან ჩვენ უნდა შეგვაშინოს და რაღაცა დავიწყოთ ეძგვერაძეს ისინი აზრები? ეძგვერაძე ეხლა რა ვიცი, ჩემთვის ესე ის იქნება? გასაგებია ჰუმანისტური და იმ კუთხიდან, ხო? მაგრამ ის ვერ ამიხსნის მე რა ხდება ამერიკაში. მან სარტრი და ისინი დააყენა, გესმით? როცა ჩვენ სარტრის ვიყენებთ თავის იმაში, ხო? თავის საქმეში, კამიუსაც, ყველას აბსოლუტურად, ფოიერბახსაც, მარქსსაც, როცა ვიღაცა გვახვევს თავზე და გვაბნელებს, ოპიუმდლანაროდა მაგალითად, ხო? როდის არის ესა? მაგრამ როცა არის ამ ჭეშმარიტებაზე ლაპარაკი, შენ უკვე მე აღარ გამომადგები და შენთვის ჯოჯოხეთი საერთოდ რაღაცა ფანტაზიებია. იმიტომ მაგენი გონიათ, აი როგორც ვინ იყო ფრენსის კირკი, ესეთი ევგენიკოსი და ესეთი მიკრობიოლოგი ნობელის პრემიის ლაურეატი. ის უკვე აი ესეთი რო გავლენ, ესე გაამაყდებიან, ხო? ხო გითხარით, იმათთვის უკვე ფანტაზიებია ბიბლია და ბიბლია არის შემაფერხებელი, ხო? ჰაქსლისთვის ესე იყო, ბერტრან რასელისთვის ესე იყო. ნახეთ, ჩვენ ვითომ გვაქვს მაგარი გონება და ამ დროს არის, რა ვიცი, აი ჩვენს წინაშე არის დებილი. აი დებილი ის არის რა, უგნური, რასაც ბიბლია ამბობს, ხო? თქვა უგნურმა თავის გულში. ამიტომ ჩვენ როცა ამასთანა ვართ, ბუნებრივია, ჩვენ გაუგებარი ვიქნებით იმისთვის აი ქართულ სფეროშიც ეხლა რო რეკავენ და ესენი ხო რაღაცა ინერციით გააზრებული არა აქვთ ამათ. უბრალოდ ესენი ქართული ცნობიერებიდან ამოდიან, მაინც ღირებულები და ტრადიციები მორალთან როა დაკავშირებული და რაღაცა ინერციულ ხა ლევან ვასაძეც. მოდი ვთქვა ლევან ვასაძე გაგებაში არ არის ამისი. ეს რაღაცა ტრადიციული ჩოხოსანი კაცია თორე მაგას რო აღძრული ყოფილიყო ღმერთის მიერ, ესე არ დაგვემალებოდა, ხო? თავის მომხრეებმა არ იციან სად არის კაცი და რას აკეთებს ახლა. ეს ჩემთვის, ეს რა ეხლა რწმენასთან არის დაკავშირებული? ესე იგი მშიშარა ადამიანია, ხო? ეს არ არის რა არანაირად რა, ან თეოდორ გიგნაძე, გურამ ოთხოზორიები, როცა შენ არ გამოდიხარ და ამას არ აყალიბებ, არ აფიქსირებ, გამდგომილად, ინდივიდუალურად, შენ არა ხარ ღვთისკაცი. ე ყველანაირად ახლა შენ ამ დიდი კოლექტივის ნაწილი და ხან ამას მეტყვი სიმართლეს, მერე იქ შეიმალები, მერე იქ წარმართობას არ ამხილებ სვანეთისას, არც ლომისის იმას, ხო? ეგ ჩემთვის რა ის არის, ხო? იმიტომაც არის მანდ გაუგებრობა და ის აგინებს, ხო, ის ბიჩიკაშვილი ესენი. აბა ერთი აზრი ტრიალებს მან და ხან ესე არიან იაკობი, ხან ისე არიან, ვერ გაიგებ მანდ რა არის, იმიტომ რომ კოლექტიური აზროვნება. რაშია კოლექტიური? სამშობლოს სიყვარული. საქართველოზე ვერავინ ცუდს ვერ იტყვის, გესმის? ილია მეორეც ცუდს ვერ იტყვის. დანარჩენზე იყავი რაც გინდა კაცი, ხა ისე ჯაჯანიძესაც დავწვეთ, ოღონდ ჩვენი სუკინსინი იყოს ესა. აქ რა დომენიკ მაგოს რა გაუკეთეს, ხო ხედავთ არა? თვით ყველმილეც, ეს ხო კარგად დაასაფლავებენ ყველმილეს როცა ჩაიტანენ მისძვლებს როცა იქნება, თუ ეღირსა ეგა. მაგრამ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, ნახეთ, ყველა დაჯარდება, ყველა იკრება. აი მთელი ოჯახი მე მახსოვს, რომ პრინციპული რაღაცა რო გამოვიჩინე, შეიკვრა რა, როცა ჩემს უკან იგივეს ფიქრობდნენ. ეს არის ზუსტად კოლექტიური აზროვნება, თვითონაც არ იციან. აი რასაც ჩვენ დავესწარით ეხლა და გაგებაში, აი საერთოდ მაგნეტივით განიზიდა ის ცნობიერება. ახსნა არა ვერ ხსნია რა ის რაც ხდება ამერიკაში, იმიტომ რომ არ იცნობენ ამერიკულ ცნობიერებას. და ჩვენ მომზადებული ვიყავით მაგისთვის. მეც გამიჭირდებოდა, იცით, ესეთი რაღაცა რომ რო გაყვებოდი მარტო აი ესეთ ემპირიულ მოვლენებს, გესმით? ან ემპირიულ იმაში პატარა ჩაიკეტებოდი და მთლიანად არ გაშლიდი. იმიტომ ჩვენ თუ საუბარი და აზროვნება არ გავშალეთ და ღმერთთან არ გავედით, უნდა გავცდეთ, მეტაფიზიკაში უნდა გავიდეთ და ამას შეიძლება ის ფილოსოფია ქრისტიანობას თავი დავანებოთ, ხო? აი ეს ფილოსოფია, იდეალისტური ფილოსოფია ამას მოახერხებდა, აი როგორ უნდა მოვახერხოთ და შევარიგოთ ეს ამბები. თუ ჩვენ ვიტრიალებთ ემპერიაში, მაიტა ჩემი ტაჩკა, ჩემი საზღვარი ეს იყო, იქ გაყოფა, კრიმია ჩემია, ეს იმა, ვერანაირად ვერ მოხდება დალაგება. და როდესაც ჩვენ შემოგვყავს უკვე რაღაცა ისეთი მომრიგებელი და ესეთი რაღაცა უნდა ყოფილიყო, ხო? მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ სატანა არის და ეტყობა სატანას ჯერ კიდე აქვს უფლება, რომ კიდე დასახოციყავს ხალხი და კიდე ეს არ ყავს რისხვა არის გასაგრძელებელი. ესე და როცა რაღაცა მიაღწევს კულმინაციას, გახსოვთ, როდის დაყარა იაპონიამ ფარხმალი. გახსოვთ, როდის დაყარა? არ დაყარა პირველ იმაზე, აი მეორეზე უკვე დაწვნენ და უკვე წამოვიდნენ კაპიტულაციაზე. იცით რა ხალხი იყო ეგენი? ხარაკირით საკეს სვავდნენ, თვითმფრინავში ჯდებოდა და იფეთქებდნენ თავს. გატეხა მათი ნება თუ არა? ნახეთ, გადავიდა მაინც სიცოცხლე, ხო იცით? იმიტომ ცოცხალ ღმერთთან ეხლა როცა მაკაბელები კვდებიან, როცა ქრისტიანები კვდებიან, მათ იციან პირდაპირ რომ იმაში და ვერანაირად ქრისტიანს ვერ შეაცვლევინებ ამას, როცა მიდის უკვე დაგმობა და იცით ეს დამტკიცდა ისტორიულად. იმიტომ რომ რა პატო პავლე ამბობს, ეს ნამდვილი რეალობაა ხალხო. რა უნდა უქნა? სხეულს აი წაიღე, შენ უნდა გეშინოდეს იმის, ვისაც სულიც წარწყმედა აქვს. ესეთ ადამიანს შენ ვერაფერს ვერ გაუკეთებ, აბსოლუტურად ვერაფერს რა. და იმათ ხო ხედავთ, გატეხეს ეგ ნება? აი ეხლა არ მიშულა რა იმის გატეხვამდე თორე თვითონ ხალხი ჩაქოლას მერე იმას რო იცოდეთ. აი რაც გაუკეთეს ძვიად გამსახურდიას და იმას ხო? ეხლა არ მისულა ჯერჯერობით ეს სისხლი ალბათ, ეს ჩირქიანი სისხლი კიდე გამოსადენია. და ჩვენ ეხლა ვინც ქრისტიანულად ამას ვისმენთ, რა არის აქ გაუგებარი, რომ ჩვენი ცნობიერება ამაღლდეს და არ გავაიგივოთ ჩვენი თავი, იმიტომ რომ ჩვენ გვეზიზღება რუსები და თითქოს და მეგობრები არიან უკრაინელები. ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ ღმერთისა, რომ ჩვენთან ეგეთი რამე ავირიდეთ. ავირიდეთ და არ მოხდა ეგეთი რამე, ხო? იმიტომ ხო შეიძლება ის ცხელთავიანი ადამიანები, ვინც იყვნენ ნაცმოძრაობაში, რომლებიც იყო ეს იქიდან გადმოშლული იმითი მხედრიონს და შურის საძიებლად. გესმით? ამ ინერციით რუსებზე გაბრაზებულები, დაბოღმილები, რომ კიდე ომი გაეჩაღებინათ, დაუკმაყოფილებელი ის გრძნობა. გახსოვთ ხო რა კუდით ქვა ასროლინეს? მოდი ვთქვათ, კუდით ქვა ასროლინეს იქა, ხო? რაც მოხდა ოსეთში, ესევე იყო აფხაზეთშიც. ხო და ხო მოდის ადამიანი და მერე ვის დაერინენ? ერთმანეთს დაერინენ ეგენი, გაბრაზებული ადამიანები. და ჩვენ ვამბობთ, არ არის ეს საჭირო. მოდით რატო არჩევანი არ იყოს სწორად. დავაბრუნოთ, გესმით? შეურიგდეთ ღმერთს პირველ რიგში და მერე ის დაგვანახებს გეგმას, რა გავაკეთოთ იმასთან მიმართებაში. აფხაზეთი იქნება ოსეთი და პირველი უნდა დავალოგოთ რუსეთთან, ხო, ურთიერთობა. და გავარკვიოთ საერთოდ რა უნდა ადამიანს და როცა ამათ კარგი ცხოვრებაც უნდათ, უნდათ რა ვიცი, თან ეროვნული გმირები იყვნენ. ესე არაფერი არ გამოვა აბსოლუტურად. არანაირად ქრისტიანული ისა და აი ეხლა ის საღი აზრი რო გამოჩნდა ამერიკაში, ხო გითხარით და მე არ ვიცი, კიდე ვერ ვიტყვი ეს, რომ მივა თუ არა ბოლომდე. შეიძლება ჩაქრენ, შეიძლება ღმერთის რისხვა ისევ იმას აქნევს და გაყვანილი იქნეს სცენიდან. შენი ვენსიც ყველანი აბსოლუტურად გესმის და ვერ გაგრძელდეს ეს ამბავი. ეს ძალიან რთული რაღაცა არის რა. იმიტომ ღმერთი იყურება ადამიანების გულებში და როდის გადავა ეს ისა, რაღაცა ისარი როდის გადაწონეს. ჩვენ ვიცით რომ აუცილებლად წავა. რაც იყო ლაპარაკი, გახსოვთ, შაბათის საუბარი განსხვავებული იყო ვიდრე კვირის საუბარი. და იქ იყო ნათქვამი, ხო, რომ რაც არის წინ ჩაფიქრებული ეს ჰუმანიზმი, გლობალიზაცია, ამას ვერაფერი ვერ დაემუქრება. მაგრამ ლაპარაკია იმ ფანჯრებზე, აი რომელი ფანჯარაზეც მაგალითად, რატო წავიდა ბელორუსიის განვითარება სხვანაირი კუთხით, გესმით, რაღაცა ნელი ტემპებით და ჩვენი ყველაზე სწრაფად. ყველაზე სწრაფად რა, ესეთი ცვლილებები, ესეთი რაღაცეები, რომელმაც პირდაპირ გაანადგურა ქართველი ერი. და ნახეთ ამერიკაშიც როგორ არის, როგორ მიდის ამერიკის განვითარება, როგორ არის კანადის, ავსტრალიის, თვით კანადა-ავსტრალიის, რომელსაც იდენტიკური კონსტიტუცია აქვთ, სხვანაირი ტემპებით მიდის. თო ჯერ იქ არ არის მარიხუანის კანონი, არ არის ერთსქესიანთა ქორწინება, ევთანაზიაზეც. კანადა ერთ-ერთი პიონერია ამ საკითხებში. ევროპასთან, რა ვიცი, აი ახლა ტრუდომაც, ნახეთ, პირველმა ინიციატივა დღესაც გააკეთა, რომ ჯარი უნდა რომ გაგზავნოს. იმიტომ რომ წყალწაღებულია მისი და უნდა რაღაცა რეპუტაცია ამოიღოს, გააღიზიანოს. აქ უკრაინელები ყავს ბევრი ამორჩეველი, ვისგანაც ფულები შეიტყაპუნა, გესმით? ძალიან დიდი ლობირება აქვს უკრაინული. ეს მინდოდა ბატონო რეზო მეთქო და კიდევ ერთხელ მადლობა ამ საშუალებისათვის, რომ მეძლევა რომ თქვენთან ვიყო. კიდე მოგვერთა ვინმე მოგესალმებით. თუ ვინმე შემოგვიჩნს, რომ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ მუშაობას, რომ YouTube-ზე განთავსდება ბიბლიური ლექციების მთელი ეს სერია, რაც გრძელდება ფსალმუნებს, ახლა მე-80 ფსალმუნზე მივედით ამ კვირას უკვე 80 იქნება და დაგვრჩა 70, ხო? 70 ფსალმუნი. ესე იგი დაახლოებით ეს რამდენია 35 კვირა იქნება, ხო? თუ უფრო ნაკლები კიდე, ხო? ნუ დაგვრჩება ერთი ნახევარი წლის ბოლომდე. ავდროს დაწვრილებით არის და ასეთი დაწვრილებით მე მგონი არ არის, არც ერთის არ შეგხვდებათ. არის გამოტოვებით რაღაც აარჩევენ ჩვენ თავიდან ბოლომდე მუხლი მუხლზე, თავი თავზე, აი დაწვრილებით, აი ეს საკენკირო დაუყარო ადამიანს. სხვები აკეთებენ შერჩევით, ვთქვათ, იგივე მაგი, იგივე ვთქვათ, რომელიმე, ვთქვათ, კალამიცები აიღებენ რაღაცა ძირითად იმას მუხლებს გამოარჩევენ და იმას განიხილავენ. ალბათ დროის ფაქტორის გამო, არ ვიცი რის გამო. და აი ესე და თავიდან ბოლომდე რომ მუხლი მუხლზე იყოს წაკითხვა ესე იშვიათობას წარმოადგენს ეგ ხო? ეგ შეიძლება შიდა იმაში საკვირაო სკოლებში ასწავლიდნენ, მაგრამ აი ესე სალექციო იმით გამოყენებული იქნას და თავი, მუხლი, ეტიმოლოგია სახელებისა, ადგილმდებარეობისა ესეთი რამე არ არის. ხო, ქართულ სივრცეში პირველები ვართ ამ მხრივ პიონერები. ნაბიჯი გადადგმული ეხლა ამ ნაბიჯს ვინ გააგრძელებს და ვინ უკეთესად ვთქვათ მაღალ საფეხურზე ვინ აიყვანს ამას, ვინ გამოჩნდება ასეთი, რომ უკვე ეს პირველი კლასის გადავიდეს უფრო მაღალ საფეხურზე, თეოლოგიური ვთქვათ ახსნები იყოს. მართალია ჩვენ საუბრებში ეს არის მაინც შესავალში პირველი, მეორე ტექსტი შუაში არის და ამას დაკვირვებული მკითხველი მსმენელი მიხვდება თუ რატო ვაკეთებთ ამას და მერე უკვე სხვა დღეების საუბარი არის ამ მსოფლმხედველობით წარმოჩენა იმ მოვლენებისა, რომელი მოვლენების მონაწილე ჩვენ ვართ. ესე იქნება პოლიტიკა, ეკონომიკა, სოციალური მდგომარეობა. აბა ისე რა თქმით ეხლა ღმერთის წმინდა თუ ვერ გავერკვი ამ ცხოვრებაში. აქ რა ის კი არა ვარ ეხლა ტყეში წავიდე და დავჯე და ვილოცო. და ესეთი რამე საქართველოში მოდი ვთქვათ, ყველაფერი ამოყირავებულია ამ საკითხით და ქრისტიანობა იქ არ არის, არ შესულა რა. არის რაღაცა მოდერნიზირებული რაღაცა სახელმწიფო რელიგია ჯოგის და არის გულაობენ რა თანამდებობებზე განწესებული ხალხი. ეტყობა კიდევაც ქვეყანას. აქ ესეთი რამე თქვა, ეხლა რასაც ლაპარაკობდა ვახტანგ გიგში, ბელორუსია იცით რა არის? ბელორუსია მაინც არის ტერიტორიულად დიდი, მერე მოსახლეობით თან ევროპის ეს არის კონტინენტზე და თან კიდე იქ შეუძლია მათ ბელორუსებმა აწარმოონ რაც აქვთ მათ გარკვეული რესურსები და ნელ-ნელა მართლაც მაგან გააჩერა და ნელ-ნელა გადავა. ჩვენ საქართველოში რატო გავასწარეთ? აი ამ კითხვას მინდა უპასუხო რა, რატო მოხდა მართლაც ის შეჩერებული არის და ქართველებმა გაცვიდნენ. ეს გარბენა გამოიწვია იმან, რომ საქართველოს სიღატაკი შეეშინდა, არაფერი არ გვაქვს ჩვენ. ჩვენ ადგილობრივი ლუკაშენკო არ გვეყოლებოდა. ხო, რო ყოფილიყო ლუკაშენკო, შიმშილით გავწყდებოდით ჩვენ. არაფერი არ გვაქვს ჩვენ. ვერ ვაწარმოებთ ვერაფერს. სურსათი არა გვაქვს. ეხლა ხო არ დავიწყებთ მიწის თხრას და იქიდან რაიმე ამოღებას, მერე გავთხაროთ რაღაც ამოვიღებთ რომ. აი რა გვაქვს ეხლა მინერალები εν რაოდენობისა გვაქვს, რა გვაქვს? ერთი ისა რაღაცა ზესტაფონი და ესენი რა ვიცი, გავიდნენ მე მგონი სხვა საზღვრებში თხრიან უკვე, ხო? რა ჩვილმა არ ვიცით რამდენი გვაქვს, რა არის, როგორ არის. მერე ეხლა მაგით ხო არ ვიცხოვრებთ მარტო, ხო? ჩვენი ქვეყანა უფრო ღარიბი არის. ხო, არ არის, ქვიანი, ქვაღორღიანი არის, კლდიანი ხეობა არის და ბელორუსიის გეოგრაფია სხვანაირია. აბა შედით და ნახეთ გეოგრაფიის ეს მთელი მდებარეობა, უკრაინის გეოგრაფია, ფიზიკური გეოგრაფია და მერე გადავდივართ ეკონომიკურად, ჯერ ფიზიკური გეოგრაფია. ჩვენ ფიზიკური გეოგრაფია ჩამორჩება. ხო, გეოგრაფია რა არის? მიწის შესახებ მეცნიერება, გეო მიწა და გრაფოს წერა. გეოგრაფია ჩვენი ადგილის შესწავლა. გვაქვს ეს რაღაც ადგილი, ხო? 58000 კვადრატულ კილომეტრი. ეხლა ესეა ფაქტიურად. აი რა გვაქვს ამ ტერიტორიაზე? რა ამოვიღოთ მანდედან, როგორ გავანაწილოთ, რა გავყიდოთ, რა გავცვალოთ, რაც არა გვაქვს ის გადავცვალოთ იმაში. ამას იცით რა გონება უნდა? ჩვენ რა მოხდა ჩვენში? სასწრაფოდ დავიწყეთ შეტენვა დასავლეთის სესხები რაღაცა, რომ გადარჩენილიყავით. ფაქტიურად ფიზიკურად ერი გადარჩა, შიმშილობა არ არის და თორე სომალიზაცია არ გვცდებოდა. ბელორუსიას ვერ შევედარებთ. ბელორუსიას არ აწყობდა სწრაფად გახტომა იქით. ადგილზე საბჭოური ინერცია გაგრძელდა. ბელორუსიაში საბჭოთა ინერცია არის, საბჭოური ეკონომიკა არის, საბჭოური იდეოლოგია შეიძლება ისე არ იყოს. მოკლედ ვთქვათ, ესეც რა არის, საბჭოთა მონარქია არის. ეს მონარქია არხე. ერთი კაცის მმართველობა. ეს არის ლუკაშენკო. 35 წელიწადი ეს კაცია სათავეში ხალხნო. აი 25 ედუარდ შევარდნაძე ჩვენთან რო იყო, იქიდან მოყოლებული. აი კოლაფსის მერე ლუკაშენკოა სათავეში. აი არ შეცვლილა. ეგ როდიდან 91 წლიდან. რა რამდენი დრო გავიდა ნახეთ რა. ეს ყველას გადაუჯობა რა ლუკაშენკომ და ამ მხრივ ამ ერთმართველობამ ის გააკეთა, რომ ადგილობრივი მას შიმშილობა არ ემუქრება ბელორუსიას. და არ აცდა შიმშილობა, მაგრამ იცი რა არის ნაცრისფერი ცხოვრებაა. ეს არის კომუნისტური ცხოვრების პატარა მასშტაბი. დარჩნენ იმ კომუნისტურ გაგებაში, ლუკაშენკო კომუნისტი არის, მაგრამ პარტია არა აქვთ ასეთი. ხედავთ, კომუნისტური დიქტატურაა, მხოლოდ ამ ტერმინით არ არის. ტერმინები შეცვალეს. და შესაბამისად, იქ შიმშილობა არ არის, მაგრამ სიღათაქე არის. არ არის მთლად ჩაკეტილი ქვეყანაა ესა და ბევრი სწორ წარმოდგენას არ გვაძლევს, მაგრამ მართლაც არის ქარხანაში მიდის კაცი, მუშაობს. აი ესე რომ ვიტყვი ესეთ მეტაფორა, ზავოდ კრაოტი არის. ხო, ჩვენთან არ არის ზავოდ კრაოტი, ჩვენთან სახლში არის ეს, ჩვენთან არის კრაოტი სახლში და ზავოდი არის გარეთ. ძნელია რა, ზავოდი გქონდეს 2000 კილომეტრი და კრაოტი კიდე სახლში. ხო, შენ ესე იგი დასაწოლი ადგენ და ესე ვართ გაყრილები სხვის ზავოდში ვმუშაობთ. და ბელორუსები არა, ბელორუსია შეაჩერა ამან ეს არეულობა და შიმშილობით არ მოკვდება. ხო, და ახლა სხვა დანარჩენი ნელ-ნელა, მაგის გახსნის მაგ საზღვრებს გონიათ არა? აი ეს განსხვავებაა საქართველოს რო შეეჩერებინა, ვთქვათ ესეც რო დავაყენოთ საკითხი, ვინ გვაჭმევდა? რუსები არ გვიერთებს. რა აგერ ბელორუსი არ შეიერთა, არ იერთებს ისე რა. აი მერე გვაჭმევდა რანაირად კაპიტალიზმია რუსეთში. აღარ არის რუსეთში სოციალიზმი არ არის. არ არის კომუნისტური. კომუნისტური წყობა არ არის იქ. არა, ლიბერალიზმია. მხოლოდ მარქსისტული ლიბერალიზმი გრძელდება. ბელორუსიაში მარქსისტული ლიბერალიზმი არ არის. უფრო სწორად კომუნისტური ლიბერალიზმი არ არის. აი რუსეთში კომუნისტური ლიბერალიზმია, კომუნა ერთობა, თან კომუნისტური ოლიგარქია არის. კომუნისტები მცირე მართავს ქვეყანას, მხოლოდ სიმდიდრე აქვთ ამათ ხელში. იდეოლოგია აღარ ჭირდებათ და მოსახლეობა თითქოს მიუშვეს, რაც გინდა ბიზნესი ქენი და არც ტაქსაციებია ისეთი, რომ გაგწურონ წელში. ხო, აი ეს ცხოვრება მიდის ნელ-ნელა რუსეთში. ბელორუსია კიდე, როგორც გითხარით, 200,000 კვადრატული კილომეტრი ეს რო დავამრგვალო, რა ციფრი, ხო? აი, ახლა ეს კვადრატული კილომეტრი. ხო, საქართველო 59000 არის. თან ლანდშაფტი, რელიეფი განსხვავდება საქართველოსგან. საქართველო არის გამოუყენებელი ადგილები. აი გამოუყენებელია რა ეს მაღალმთიანი რეგიონი. ვერაფერში ვერ გამოიყენებ. 9 თვე თოვლი არის, მეწყერებია, საკურორტო ზონებია თვეში, წელიწადში 2-3 თვე. მაგრამ ვერ გამოკვებავს ეგ ჩვენ. მეცხოველეობაც არ არის მაღალმთიან რეგიონში, არ გვამარაგებენ ცხოველებით მაგალითად, წვრილფეხა იქნება თუ მსხვილფეხა ცხოველებით მთაში ხალხ, ცხვარი აღარ არის, მეცხვარეობა აღარ არის. ახალგაზრდა აღარ არის, აღარ გაჩერდა ეგ, მოხუცების ადგილია. ესენი ის აბორიგენებად იქცენენ ესენი. და არის ეგზოტიკური მხარე. და ჩუხჩუხი არის დაბლობებში, ქალაქებში, აი ესე დაბა რაიონებში, თბილისი ცენტრია, რუსთავი, გორი და ასე შემდეგ და ბათუმი და აქ არის ძირითადი მოსახლეობა ჩამოსახლებული, ხო? და ქალაქში რა უნდა გააკეთო? მძიმე მრეწველობა, ხო? რაღაცა უნდა აწარმოო, გაყიდო. ქალაქი არ არის იმისათვის, რომ გამოკვებოს. ხო, ახლა ასფალტზე არ მოდის არც პური და არც ხეხილი და არაფერი. ხო გვჭირდება ბაღჩეული, ბოსტნეული, მარცვლეული, არ გვჭირდება? ჩვენ ქვეყანა შიმშილით რო არ მოკვდეთ. აი ეს ემუქრებოდა ზვიადის დროს. ზვიადის ჩამოგდება განაპირობა შიშმა შიმშილის წინააღმდეგ, თორე ისე ეხლა ეს პერიოდი რო ყოფილიყო, ზვიადი იქნებოდა პრეზიდენტი. ხო, დასავლეთი გაჭმევს, გასმევს, ხალხი გარედან ფული შემოდის, მილიარდობით, 3 მილიარდამდე ეხლა რო შემოდის წლიური, ის ამის ტრიალი ესეც რაღაცა გვაცოცხლებს. მართალია, სიღატაკე აი ესეთ დონეზე არის როგორც სომალში და შიმშილი, მაგრამ ვერც იმას ვიტყვით, რომ ხალხი და ძირითადად მოხუცებულია ცუდად. ახალგაზრდები არ არიან ცუდად. ახალგაზრდებს მაინც ენერგია, რაღაცა დატრიალდებიან. აი რა ქნას 60 გადაცლებულმა ხალხმა, მიტოვებულებმა, რომელსაც დახმარების სახით 300 ლარი აქვს და აი ეს ახლა მიეყინები და მიეფიჩხები ახლა 300 ლარს, ხო? წამლები გინდა, ასაკში ხალხს უნდა რა რაღაცნაირად გაიხანგრძლივოს სიცოცხლე, ხა ყველას ვერ ავუხსნებთ ახლა ფილოსოფიურად რა არის სიცოცხლე და რაღაც. უნდა ადამიანს ცხოვრება და წამალი ჭირდება ამისთვის. და ფული არ ყოფნის, ხო? ხედავთ, საქართველოში სულ სხვა მდგომარეობა ამ ხრივ კოლაფსის მერე. ჩვენ კომუნისტურ იმას ვერ შევინარჩუნებდით. იყო ამის გარკვეული ესე რაღაცა ნიშნები, ვთქვათ, დარჩენილი იყვნენ. კომპარტია იყო პირველად ძვირად გამსახურდიას და ბევრი იყო მის წარმომადგენლები. ხალხმა კომუნისტებიც აირჩია. გამსახურდიამ გამოყარა იქიდან, გვეყოფაო და გადით აქიდანო. არჩეული. ბევრი შევიდა კომუნისტები, შევიდნენ პარლამენტში ზვიადის დროს. და რო გაჩერდა ყველაფერი და შიმშილობის საფრთხე დაიწყო, მართლაც დაცარიელდა მაღაზიები. აი გავიხსენოთ რა ეგ პერიოდი. ხო, ზვიადი რო იყო, ამ დროს ვახტანგ გიჩი არ იყო საქართველოში. აბსოლუტურად მაღაზიებში აღარაფერი აღარ იყო ხალხნო. საჭმელი აღარ იყო ფიზიკურად, პური აღარ არის. აი ამან შეაშინა ხალხი და ზვიადი შეუტიეს. აი ეს განსაკუთრებით ელიტარულმა წრემ. ეს მდგომარეობა რო ყოფილიყო, ზვიად და გამსახურდიას ყველა მიიღებდა. აი იყო ტრაგიკული იყო მდგომარეობა. აი ნაჩქარი, ესე იგი, სად შეცდა გამსახურდია? ნაციონალიზმი გაღატაკებულ ქვეყანაში აბსურდია. აი რით აჯობა ედიკამ და რით აჯობა ედიკამ არა, უფრო სააკაშვილმა. სააკაშვილმა ამით აჯობა, როგორ რანაირად სხვას დაუჯერა, ნელ-ნელა გადავიდა და აი ამან გააკეთა ის, რაც მოხდა საქართველოში, გაიხსნა. ეხლა რაც ბრძანა ვახტანგ გიჩმა, რომ ჩაგვეკეტა, ვთქვათ ეს, ჩვენ შიმშილით გავწყდებოდით. და ღმერთი ხო უყურებს ყველაფერს, რატო უნდა გაწყდეს ხალხი შიმშილით, თუ ამის საშუალებაა. მე რა რომ არ გამდიდებით სამაგეროდ, ჩვენ შიმშილობას ხო ავცდით. აბა ჩვენ ან შენ უნდა აწარმოო საჭმელი, ან სხვისი უნდა წარმოება მიიღო. ამისთვის საჭიროა ფული როგორ მოვიპოვოთ. ხო და ამ ფულის მოსაპოვებლად ხალხი გარეთ გავიდა სამუშაოდ. პირობებები ისეთი შეიქმნა. ეს ხელოვნურად კი არ არის შექმნილი პირობები, რომ შემოვყაროთ ყველა ქართველი საქართველოში ისმის კითხვა, რა გააკეთონ ამებმა? აი რა? როგორ დავაჭერინოთ ეხლა ადამიანებს გაზარმაცებულ ფსიქოლოგიას, თოხით როდის ხდება ეხლა მოსავლის აღება? მერე მოსავლის რო აიღებთ მძიმე ეკოლოგიური პირობების გამო, ჭექაქუხილები, მოსავალს რო ვერ ვიღებთ? წარღვნები, თითოვლიანობა, ყველაფერი მოწყვეტილია. მესაქონლეობა, ბალახი აღარა გვაქვს. მესაქონლეობა ესე ადვილი არ არის, ხო, აწარმოო საქონელი. საბჭოთა კავშირში რაღაცას ვფოხიალობდით. იმიტომ რომ 15 მოკავშირე რესპუბლიკა გვეხმარებოდა. მაგრამ კომუნისტური აზრები შეინარჩუნო ლოკალურად საქართველოში სუფთა გამოთოფვა არის. არავინ შენთან საქმეს არ დაიჭერს. ახლა ბელორუსიასთან საქმეს იმიტომ არ იჭერს, აი პუჭურ კომუნისტობა არის, იქ პატარა სომხური სიტყვა რო ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ მას ეგ პრობლემა არ აქვს, ხალხს შიმშილი აცდა იქ. არიან რა, სასმელიც აქვთ, საჭმელი აქვთ, ძეხვი და ეს აწარმოებენ. ხო. კი არა, მათ საქონელს გარეთ ყიდიდნენ ქსოვილებით. ბელორუსი ერთ-ერთი ის არის, ძალიან ნატურალურია რო იცოდეთ. კანადაში აგზავნიდა აქ, აქეთ ბელორუსიასთან იყო კავშირი დადებული. ნაჭრები, ქსოვილები. ხო, თან ბუნებრივია, კარგია. ამას აწარმოებს. უბრალოდ ეს ხელში ჩაიგდო ყოფილმა კომუნისტმა და გაერთიანებამ ამ კომუნისტთან, აი ეს რო არის ლუკაშენკო და გრიალებს. და ეს არის კომუნისტური დიქტატურა არის იქ. ხო და პირველ ეტაპზე როგორ არის, აი როგორც კი აი მონებს რო აჭმევ, საჭმელი გაქვს, სამუშაო ძალაც არის და ტყავსაც გაგაძრობ, თუ არ იმუშავებ. ხო, აი ეს მდგომარეობაა ბელორუსიაში. და მოსახლეობა არ იკლებს იქ შედარებით. ხო, აი კარგი კი არ არის ევროპასთან შედარებით. არის ჩაკეტილი ქვეყანა, მაგრამ შიმშილით არ გაწყვეტილა. ჩრდილოეთით ჩაკეტილი ქვეყანაა, შიმშილით რატო არ კვდება? მრავლდებიან. საჭმელი იმათაც აქვთ. საქართველოს შიმშილობას როგორ აიცდენ, აი როგორ, რანაირად. ხო უნდა აწარმოო ეს, პური გინდა. ეს უნდა იყიდო. ყიდვას ფული ჭირდება. და საბჭოთა კავშირში არ გჭირდება ეს ერთიანი სამანეთო ზონაში ვართ და გვიგზავნიან ამ პურს. აი ეხლა ქართველები პურს ყიდულობენ. ამისთვის ვალუტაა საჭირო. რუსეთი გაწვდის მარცვლეულს და მასზე ხარ დამოკიდებული მოგიმატოს კიდე ფასი თუ არა. რომ ჩაიფიქროს რუსმა და ღმერთმა ეს მართლაც აახალისოს ამ ხრივ, ჩვენ ტყავს გაგვაძრობს, იცი, ისეთ ფასს დაადებს მარცვლეულს, რომ ადამიანების რაოდენობა შიმშილობის იმაში გადავა, ხო, ფაზაში. ასე რომ საქართველო ცოტა სხვა რეგიონი არის. ამიტომ იყო სწრაფად რო გავცვივდით გარეთ, რომ გადარჩენილიყავით. პრინციპში ეს ამ ეტაპზე სწორი იყო. ჩვენ არ მოგვწონს, მაგრამ აბა რა გავაკეთოთ? ეხლა შემოbrunება რო უნდათ ნაციონალიზმის. თუ გინდათ რომ საქართველო შიმშილობაში შევიდეს, აი ჩაკეტეთ ისე, ყველმილესნაირი ხალხი, ეს ქართველობა რო გინდათ თქვენ,. და უნამუსო იყო მაღაზიები თუ არ დაცარიელდეს. იმიტომ რომ ეგ გავიარეთ. ქართველობა იყო ეგ, სხვა კი არაფერი, მთელი ხალხი აღტკინებული იყო. გამსახურდია მერე მიხვდა ამას, რომ ერი, ხა, ხალხო არ გვინდა ამდენი ინსტიტუტები, არაფერი, გზადაგზა გამოსწორება დაიწყო. ვინ გაპატიებს? მოკლედ შენ ხალხი გადაჭრეს ყველაფერი, გაწყვიტეს კავშირები, აყარეს ლიანდაგები, არ გვინდა ისა, წავიდა სულელურ ფრაზ, ბალახს შევჭამთ. აი ეს ფრაზები მაქვს მოსმენილი. ნოდარ ნათაძე ეძახდა, კაცო, არ გვინდა არც რუსების საჭმელი, არაფერი არ გვინდა, ჩვენ ბალახს შევჭამთ, თავისუფლება გვინდაო. ხო და იყავით ბატონო ეხლა თავისუფალი, ადით მთაში და ხართ თავისუფალი. რაღაც თხოვთ, ხო ხართ თავისუფალი, ვინმე მოდის? აი მაღანთია რეგიონში წადით იცხოვრეთ, არავინ არ მოგეკარებათ. შეჭამეთ ბალახი. რაღაცა უაზრო მეტაფორები, აღტკინებულობა, აი ეს ჩვენ შიმშილობას გადავრჩით ხახნო. ზოგი ეხლა გაქცევა, ისაც იყო, მე მაგალითად ეხლა დიდხანს ვეღარ გავძლევ და დავადე თავი და წამოვედი რა. და წამოყვა ხალხი. ჩაბნელებული თბილისი მივატოვე და მაღაზია დაცლილი. კვერცხი არ იშოვებოდა მაღაზია, არსად არ იყო. თუ მოვიდოდა დაამტვრიეს ერთმანეთს პურის რიგში ხალხი, აი ვისაც იარაღი ქონდა იმას მოქონდა პური და მოხუცები აწყლებდა, ვაფშე იდგნენ და იქნენ ორი დღით. ჩემი თვალით რო არ მენახა ესა, არ დავიჯერებდი. აქ მივხვდი რომ ერი ხა, აი ეროვნულობამ რა მოიტანა. ეროვნული იყო სათავეში ხალხი, ზვიად გამსახურდია ქართველები. და ახლა რა გავაკეთოთ? ძალით ვერ ამუშავებ ადამიანებს. აჰა, ესე ვეტაკრენ, არ გვინდა გამსახურდია. ხო და ისევ არჩეულმა ხალხმა გამსახურდია გადააგდო. აბა, რუსებს კი არ გადაუგდია ეგ. ხო აბრალებთ რუსებს, ეგ არის ტყუილი. არ არის ეს ესე მეგობრებო, არა. არა, იზოლაციაში აღმოჩნდა უცებ საქართველო, არ ეცალათ. არც რუსეთს ეცალა, არც დასავლეთს. აი, მიტოვებული იყო რაღაცა დიდხანს არ გაგრძელდა მიტოვებული, თორე გავწყდებოდით წელში. თქვენ ეს არ დაგვავიწყდეს ჩვენ და შევარდნაძემ ინერციით ისევ ის გააგრძელა ზვიადიზმი, ნელ-ნელა ინერციით. ამიტომ მიუშვა პოლიცია და თქვენ თვითონ იხედეთ თქვენ თავსო. აი ეს კი ანარქიაში შედიოდა და ანარქიიდან გამოსავალი იყო სწორედ შეცვლა შევარდნაძის და უკვე ამასთან ურთიერთობა რუსებმაც დაიწყეს სააკაშვილთან, თუ გახსოვს, ეგენი ურთიერთობდნენ. სააკაშვილის განცხადებები არ გახსოვთ პუტინზე? რა ვიცი, ლამის ლექსი დაწერა. ხო და ამან დაათბო სიტუაცია და მარცვლეულის მოწოდება, გაზი მოვიდა ნელ-ნელა. იქიდან დასავლეთი ეხლა რუსეთიდანაც ვისარგებლოთ და დასავლეთიდან. მერე რაზე კმაყოფილ არ ვიცი. დაიჭირა მარტო დასავლეთის მხარე და რუსეთს ატაშოლი მისცა. ამის გამო დავკარგეთ ტერიტორია. ნახეთ რა არის ადამიანის ტვინი? მაგრამ შიმშილობა როგორც ასეთი ეხლა გაზვიადებული არის. დღეს კი არ შიმშილობს საქართველოს მოსახლეობა. არასაკმარისად იკვებება, იმიტომ რომ ქართველი საკმარისი კვება არის 8 საათის სუფრაზე სკოდომა, სულ ხაჭაპურები, ლობიანები, ბარკლები და ეს არის ჭამა ქართველისთვის. ღვინის სმა, მთლიანად რესტორანში ჯდომა და არის კიდევაც ზიან. გახარებულები არიან და 90%-ზე მეტი თუ მეტი არის აგერ და აგერ გვითხრას ბატონო, ვინც არის ტარასა დადის, სულ მაგ საკითხებს ეგ ეხება უშუალოდ, მაგას პატრონი არ ყავს, თვითონ არის თავის პატრონი და მანდედან ხო ცნობებს ვიღებ. მარკეტში მიდის, რა არის, როგორ არის და გვეუბნება სულ, ხო, ჩვენ ხო ვკითხებთ ხო უსვამ შიგალაში. აწარმოებთ რამეს, საკვებს, მაინტერესებს კაცო ეგა. მეუბნება არა რა, თურქულია ყველაფერი. აგერ გოგინაშვილი გველაპარაკება, რა ესენი, მოსყიდული ყავთ ვინმეს? ამათ რა, საქართველოს გაქცევა უნდათ? თუ მე მისწორებენ ეხლა. თვითონ ცხოვრებენ იქა და მაგათ ეხებათ, მე არ მეხება ეგა. ეგენი არიან პირველ რიგში დაინტერესებული. მე კიდე აქედან ზღაპრებით როგორ გავამაგრებ? ან ეროვნული იმებით გავჭყიპო ახლა ერთიც და მეორე, იცი რა, არა უშავს, აიტანეთ ბალახი ჭამეთ, ოღონდ თავისუფალი იყავით. სისულელეა ეგა, ცხოვრება უნდა ადამიანს, ხო? ხო. აი ეს არის მიზეზი, გამიგრძელდა საუბარი ვახტანგ გიჩმა რო თქვა, რომ ბელორუსია მის რა გავაფართოვე ეს რა, რაც თქვა მან, რო არ შეგვეშალოს. ბელორუსია თავის თავს შეინახავს. ჩვენ ვერ შევინახავთ, საწყალი ერი ვართ. ჩვენ ვიღაცა უნდა გვინახავდეს. ვერა, ვერ შევინახავთ ჩვენ თავს. მე მით უმეტეს ამ საუკუნეში. ფეოდალური იმაში კიდე გაღატაკებული ხალხი რო იყო, გლეხები იყო სამუშაო ძალა ბაგრატიონების. მიწები მაგათ ქონდათ, აჩოკნიდნენ რაღაცას. ხო და რა რა იყო მაშინაც რო. რაც იყო კიდე გადასახადს უხდიდი და ვინც დაგიპყრობდა, ეს სპარსეთი იყო, თურქეთი იყო, თუ მონღოლეთი იყო. გამიგეთ? მაშინ მტაცებლური ომი იყო. მტაცებლური, ყველა ცდილობდა რამღე რომელიმე ქვეყანისგან საჭმელი აეღო და ისე შეენახა თავისი მოსახლეობა ომით. პირველ რიგში ადამიანი კუჭზე ფიქრობს, რო იცოდეთ. ეს სამარცხვინო არ არის. ესე ძალიან გროტესკულად არის ილია ჭავჭავაძის ეს ნაწარმოები, მაგრამ ადამიანს ჭამა ხო უნდა? აი რამდენ ხანს გაძლევს უჭმელად? უსმელად. წყალი კაი ჯანდაბას არის და დავლებთ, ხა? დალიე და დალიე, არ არის პრობლემა. საჭმელის გარეშე რამდენ ხანს გაძლევთ? აი საერთოდ რო არაფერი არ ჩაიდოთ, როცა მოგაშიებენ, როცა ქშია ზაქარია, ხმელა ჭადიც შაქარიაო. ეს გამონათქვამი საქართველოდან არის. თქვენ იცით რა პერიოდი არის აღწერილი მე-19 საუკუნის საქართველოში? აი ნიკოლ ლორთქიფანიძის ტრაგედია უგემიროდ. ეს ტყუილი კი არ არის. ტრაგედია უგემიროდ, იცით ეს ნოველა ბევრჯერ მოვიხსენიე. აი ეგ რამდენჯერ ისესხა ფქვილი მამამ, ხუთი შვილის მამამ, ცოლი რო არ აყავს და მორიგი კიდე მეზობელმა რომ მისცა ერთი მუჭა და ბავშვები დააძინა, თვითონ გამოაცხვეს ბავშვებისათვის, ინსტინქტმა იმძლავრა და მამამ ჭამა დაიწყო და ბავშვებმა რო გაიღვიძეს, მეც გვინდა გვაჭამეო და ამას შესანსლა უცებ. ფაქტურად კანიბალიზმი ეგ არ იყო, მაგრამ სოციალური კანიბალიზმი იყო. გუშინ ხო ვილაპარაკეთ, ჩვენთან არ ფიქსირდებოდა ადამიანის ხორცი ეჭამა ვინმეს შიმშილობის გამო. ესეც არ ვიცით რა, კაცმა არ იცის, მარტო ღმერთმა იცის. მაგრამ აქ ეს ნახეთ სოციალური ესე იყო. შვილებს დაასწრო მამამ და შვილები ტირიან, კივიან, წივიან და თვითონ ამას შეჭამა. იმის შემდეგ ბავშვები რო გაიღვიძეს, გაცდით თქვენ გასაწყვეტლებო, ესე წერია. და მეორე დღეს რო გაძღა და კუჭმა უკვე გონება ჩაირთო, თავი მოიკლა. წარმოიდგინეთ, ამიტომ ქვია ნოველას ტრაგედია უგმიროდ. გმირი ყავს და თუ არ შიმშილი. შიმშილი არის მან. ტრაგედია უგმიროდ. ადამიანი არ არის, მაგრამ არის რაღაც რო მივადგეთ ამას. ეს არის ნიკოლ ლორთქიფანიძე. ახლა არ მითხრათ რომ ეს არის 100%-ით ფანტაზია. ხო, ან ეგნატე ნინოშვილის ნოველები არის ფანტაზია. მოთხრობები. აი ეგ რო არის. ქრისტინე, კაცია მუნჯაძე. რატომღაც თქვენ მაგას იცი რა ხა ლევან ბერძენიშვილი ისე გავიდა ევროპული ლიტერატურის დონეზე, რომ ეს ლიტერატურა გონია ნაგავი არის. და როგორ იკადრებს. შედალოცილო ამ ლიტერატურამ ინფორმაცია მოგვაწოდა ჩვენ ყოფაზე და ადამიანობაზე და ამან უნდა დაგვაფიქროს, როგორ დავეცით იმ დონეზე ქრისტიანები, რომ საჭმელს ვჭამთ, ჩვენ უნდა გავძღეთ და შვილები სად არის, რას ამ ფიზიოლოგიამ შვილები რა იცის ჩემო კარგო. რას ლაპარაკობ? ეს მე წამეკითხიან, ეგ მხოლოდ ამერიკულ ლიტერატურაში. ჯეკ ლონდონთან მაქვს წაკითხული, თვითონ რო შიმშილობას საჭმელს რო იზოგავს ქალი და იმას აჭმევს თავის ნაწილს. ეს მარტო ამ დასავლურ ლიტერატურაში წამიკითხია. ჩვენთან მსგავსი რამე არ ამომიკითხავს და აგერ რა შემზარავი რაღაცა არის ხო? გაჭირვების გამო მიწების გაყიდვა დაიწყეს. ესეც უწერია ნიკოლ ლორთქიფანიძეს. საშობაო მინიატიურები ესეთი ნოველა არის. რატომღაც ყურადღებას არ აქცევენ ამ წერას, ჩვენთან ხო შერჩევითია ყველაფერი. გაბლაშტული და გოიმი მწერლები რათ მინდა. ვინ წაიკითხავს ახლა სოლომონ ისაკიჩ მეჯღანუაშვილს არ დაზიანისას. პატრიოტული ისინი გვინდა ჩვენ. ხო და ღმერთმა არ აქნას ეს სისუსველი აღორძინდეს. ისე ყველაფერი ღმერთს თუ გინდათ დაუშვებს. აი ყველმილე მოდი ვთქვათ რომ ეს არის უსაქმური ადამიანი. რატო არ გინდათ ამის თქმა? ეს არის უსაქმური და თუ ზარმაცი და უსაქმური ხარ, აღიარე მაინც და სხვა გაჭმევს. ეს არის უსაქმური. აი ესეთი ხალხი იყო ზვიადის დროს. და არ ეგონა ზვიადის რომ დამოუკიდებელი კი ვართ, მაგრამ ეხლა საჭმელი ხო გვინდათ. ვართ დამოუკიდებელი. აგერ კუნძულზე რო გადავყაროთ ყველა ხო დამოუკიდებელი ვართ. საჭმელი ხო გვინდა. პირველ რიგში ჭამა და მერე რო არ შევჭამოთ ერთმანეთი, მერე ახლა საჭმელს გავცდეთ და ახლა ჩაცმა. ხო, ჭამა გვინდა. და ახლა ხო უნდა შევიმოსოთ. ახლა გვინდა გარეთ ხო არ ვიქნებით, სახლიც გვინდა. და მე რამდენი კითხვებია, ესე არ არის, იცი, დამოუკიდებლობა, თავისუფლება, გაბლაშტული საბჭოთა სიბარიტები, მოდი ესე ვთქვათ, ხო ეს სიტყვა როგორ ვთქვა, აი მატერიალურად გაფუყული ტიპები საბჭოთა იმიდან. ეხლა რო უბერავენ ევროპა და ევროპა. ეხლა უკვე სხვა ფაზაში შევდივართ. იმ წესებით ცხოვრებით, იცხოვრებ, ევროპა რო არის? შიმშილობას გადაურჩით ჩვენ, გადავრჩით. გამსახურდიას პერიოდი, რომ 8 თვეც არ იყო. და რო იძახიან გაეჩერებინათო, რო გაეჩერებინათ ზვიად გამსახურდიას, გააჩერა ღმერთს შესაძლებლობა როგორ არაა, გააჩერებდა. ჩვენ შიმშილით გავწყდებოდით. იმიტომ რომ ეს ეროვნულს აწვებოდა, დასავლეთი არა, რუსეთის დედა ვატირე, ქართველები ნიჭიერები ვართ. და არავინ არ გაიდო თოხი მხარზე და არ წავიდა სათოხარში. გადაირია ზვიადი და ბოლოს რუსებთან დაიწყო კავშირის გაბა, მაგრამ ამასთან უკვე არა, ეს უბრაც ამასთან საქმეს არ დავიჭერთ. ამიტომ აფრინეს ედიკა და მოსახლეობამ წამოიყვანა, ედიკა კი არ მოწონდათ. შიმშილობის გადარჩენისათვის რომ შუქიც ყოფილიყო და რაღაცა ნელ-ნელა ედიკას მერე ედიკა რო ჩამოათრეს, ეგ პერიოდი ინერციით შიმშილობა მაინც მე მაგ პერიოდში წამოვედი მე. ხო, შუქი კი არ მოსულა. ედიკას პირველი პერიოდი, ესე იგი ვიდრე შევიდოდით 2001 წლამდე. არაფერი არ იყო, მათ საშინელება იყო. იმიტომ რომ ფული არა გვაქვს, არაფერი არა გვაქვს. მართალია, ისეთი ის არ არის, ხო, დაპირისპირება ნაციონალური არ გვიჭირავს, მაგრამ ფული არა გვაქვს. კუპონებით რას იყიდის ახლა? თურქეთი რას მოგყიდის კუპონებზე? ამიტომ დაიწყო ნელ-ნელა გადინება პირველი 90 წელი, მერე ჩვენ წამოვედით და სააკაშვილი მოვიდა თუ რა ხალხი გავიდა გარეთ. აი ამ ისეთი პირობები შექმნა, რომ გადით რა გარეთ. ტექნიკურად გააკეთეს, ხო არ გაგრეკავ. პირობებს შეგიქმნი ესეც. ხო, რომ გაიძულო შენ, ჯერ ერთი შეგიყვან თამაში, საბანკო მაგან ეს გააკეთა თამაშმა, ვალებში აღმოჩნდები, წახვალ და შენ თავს გარედან მიხედავ, აქ შემოსული ვალუტით მე სახელმწიფოს გადავარჩენ და ხალხს. ამ ვალუტით უკვე თურქეთთან ყიდულობთ, ვამყარებთ კავშირს და რუსეთთან. აბა გონიათ ახლა ლარით რამეს იყიდით? და აი ახლა რო დააბრუნოთ ეგ ნაციონალური თქვენ რო გინდათ. შიმშილობა დაიწყო. მერე ერთ კვირას ვერ გაძლევთ. რატო იტყუებით? რა არის ცარიელი, რა კარგი არის სხვის პორმალეზე ეროვნულობა. სხვამ გაჭამოს, სხვა გვაწმენს, რა ჯობია ქართველობას. მაცმევს, მაჭმევს თურქეთი, გაუმარჯოს საქართველოს, მაგარია, გაუმარჯოს ჩვენ რელიგიას, უსაქმურობის რელიგია. თუ მე შენ გეტყვი, ბერები გამოკვებავს ხალხს, ეგეც კაი რამე იქნება. ეგეც პლუსი დაუწეროთ სამღვდელოებას თუ ამუშავებს ბერებს და აი ბიჭო, ამდენი ბერი რო გყავთ, ან საქონელი გაიჩინეთ, ან რამე და დააწყეთ მაღაზიაში ეს ის კი არ არის, სამარცხვინო კი არ არის, რომელიღაცა რელიგიის მოღვაწე დოვლათს აწარმოებდეს და ქართველებს აძლევდეს. არე, შემოსავლის წყაროთ აქვთ, ეგენიც დოლარებზე არიან. ხალხი მაგებმაც გაყარეს. რა გამოვიდა? დაბეჭებებული ერი დამოკიდებული არის ჩასაცმელზე, საჭმელზე, უცხოელზე და აგინებთ უცხოელს. გამოდიხართ და ყველმილეს უსმენთ და გაგებაში არა ხართ ეს რა ეროვნულობას აწובה. გადახვეწილი საფრანგეთში, საფრანგეთი აჭმევს და საფრანგეთი აცმევს. ახლა ჩოხით ეგეც არ დადის. რო დადიოდეს ჩოხით და რაღაცა მე ძოროხა მოშენებული ყავდეს და ქათამი კიდევ იტყვი ეროვნულობას აგრძელებს საფრანგეთში მეთქი. აი ესეთი ხალხი ხო ცოტა კომიკური არის. გადასარევი რა არის, იცი? რა არის ესე მოწამლული ადამიანი ამ სისულელეს რო უსმენთ? რო განხორციელდეს პრაქტიკაში რა გეშველებათ? რამეს გააკეთებთ? თქვენი მარგი მოქმედების კოეფიციენტი იცით? რატო არ დარჩა? ძირითადად სოფლიდან მოსახლეობა არის ლტოლვილი საზღვარგარეთ სამუშაოზე. რატო არ დარჩით სოფელში? იმიტომ რომ მძიმე იყო სამუშაო პირობები და იქ გაცილებით მალე აიღებთ თანხას და ოჯახს გადაარჩენთ. ხო და ჯერ არავინ სოფელში არ გამდიდრებულა ადგილობრივი წარმოებით, თოხით და ბარით. არც ქათმების გამრავლებით, არც ძროხებით. გარედან შემოსული ფულით არის სასახლეები რო დაიდგით. გამიგეთ? ასე რომ ნუ წაიღეთ ტვინი ამ ეროვნულობით რა, გეყოფათ რა ესა რა. ცოტა ვიფიქროთ, ყველა გადახვეწილი ხართ საფრანგეთში. ძალიან ბევრი, ზოგი ფეხზე დააყენეს რა ავადმყოფები კაცო. მადლობა ღმერთს, ღმერთს უთხრათ მადლობა რა. იმიტომ რომ დედამიწა არ არის მარტო ფრანგების და ქართველების, ჩვენია, ადამიანების. ხედავთ, აქ ღმერთმა ისე უშველა ქართველს და ისეთი პირობები შეიქმნა, რომ მან თქვენ რო არ მოკვდეთ, წადით საზღვარგარეთ. ხო და საზღვარგარეთ შიმშილით ჯერ არც ერთი ქართველი არ მომკვდარა. შიმშილით. კარგი ისე ჭამასმაზეა ლაპარაკი, ან ქურდობაზე, ან ყაჩაღობაზე, ან 1000 აი ჯერ მარტო ეს მანქანებით რო გატენეთ თბილისში. გიფიქრიათ საიდან არის ეგ, ა? გიფიქრიათ ეს კითხვა დასვით რა. როგორ შემოედინება მანდ ამდენი ჯართი მანქანები? აი გაყრილი ხალხი, აი მანქანებს იაფად მანდ იღებენ, შემოაქვთ, შეაკეთებენ და შემოტენიან მოსახლეობას. ისევ დასავლეთი. არა მარტო გაჭმევთ, გაცმევთ, გატარებთ და გაკატავებთ. ყველაფერი დასავლეთიდან არ არის? გამაგებინეთ რა არის ეროვნული. ყველმილეს აქვს ეროვნული ყვერები. რათ მინდა ესა? ეს გაუთავებელი ეს მიტინგობანა. ამ მაგრები ვართ, ზვიადობა, ზვიადი და კოსტა მან დატოვა საქართველო. წავიდნენ.. გაგებაში არა ხართ, სად არიან? და ეხლა ეგ რო შემოbrunდეს. რაღაც ეს ფანტასტიკაა, მაგრამ დაუშვათ ჩვენ თქვენ წარმოგიდგენიათ რა როგორ შიმშილით გაწყდებით და ჩაიკეტოს საზღვრები. იმიტომ რომ როცა შენ ეროვნულობას აწვევი, ყველა შენი მტერია, ამიტომ საზღვრები უნდა ჩაკეტო. ყველა მტერი იყო ზვიადის დროს. აბსოლუტურად აგინა ყველას და ყველაფერს. პიპინიასაც რო იცოდეთ, აი იმ ფილმში რო არის, ჰა, ყველას ვაგინეო და პიპინია ყოჩაღ ბიჭო შენ რა გულის რეუნება. ხო, ის თავისი მეგობარი, კლასელი. და ახლა ხო გადარჩა საქართველო. ა შიმშილობა ხო არ არის საქართველო? შიმშილობა კი არა, სკდებიან ჭამითო, ხო თქვა ტარასამ, გოჭები იღლიაში დარბიან, სკდებიან ჭამით და საერთოდ რიგები დგასო. წარმოიდგინეთ რა, რა მოთხოვნილებაა მოსახლეობაში გაუთავებელი ჭამასმა. ხო და ეს ოდნავ გაანახევრე და დახოცავენ ერთმანეთს. და მე მაგ სურათი ვნახე, როცა პურის რიგში ორი დღე მოხუცები იყვნენ. რატო იყვნენ ორი დღე? გამოცხვებოდა, მოცვდებოდნენ ეს თოფიანი ხალხი. უკანა მხრიდან შევიდოდნენ მაღაზიაში, მეშოკებში ფულს ისევ გამოცხვებოდა, კიდე მოცვდებოდნენ და მეორე დღეს როგორც იქნა ხალხს ისინი რო წაიღებდნენ, მერე ამათი დრო დადგებოდა. არც ბავშვს ინდობდნენ, არც მოხუც ქალს. ჩემი თვალით მაქანა ნახი უბნის მაგალითზე პურის მაღაზიაში ღამეებს ათენებდნენ. იცით როგორი შიში წავიდა? ყაჩაღობამაც იმატა. და გავიწყდათ. კი, მაგრამ ასაკოვანი, კაი, ტარასე ღმერთმა არ მოასწროს ესეთ მდგომარეობას, პატარა იყო. მაგრამ ასაკოვანი ვინც არის? თქვენ დაგავიწყდათ ეგა? ყველმილე ბავშვი იყო. ყველმილე ხო არ მოსწრებია მაგას. არა რა 80-ში დაბადებული 40 წლის ეხლა არის. აქედან უკვე 35 წელი გავიდა და 5-6 წლის ამან რა იცის საერთოდ? ეს ხო უსაქმურია. ამის აღიარებაც არ უნდა. აი, ამდენი ხანია საზღვაო და ფულს ვერ აგროვებს ეს დებილი. იმიტომ რომ დებილი არის. არ უნდა მუშაობა, ისე აჭმებს საფრანგეთი. აბა წასულიყო თურქეთში. თურქეთში რატო არ არის? იქ არ შეიძლება იქიდან მოყვე ის ეროვნული რაღაც სისულელეები? იქ უნდა იმუშაო, იქ არავინ არის, თურქი არ შეგინახავს. თურქეთის სახელმწიფო არ გაჭმევს, არ გასმევს. იქ არ არის ისეთი ადგილი, მიხვიდე და აბა საჭმელები მომეცი. აი ეს ყველმილი იმიტომ არის საფრანგეთში. ესეც ყველა მიცოდეთ თქვენ საწყლებო თქვენა. ხო, მაგრამ ხა ღმერთი ხო ამ დებილს არ უსმენს. თუ ძალიანაც გინდათ, ისევ დადგებე ეგ დრო. მერე ვნახოთ მარკეტში ეხლა რო სკდებით, დადიხართ ბევრი და ჭამთ და სვამთ და საზღვარგარეთაც მიფშვიტინობთ, მოფშვიტინობთ. ხო, როგორც გინდათ, გავარდებით, შემოვარდებით, ხან ტურისტულად ეს რო ჩაიკეტება მან და რას გააკეთებთ? ასე რომ ბელორუსიის ჩაკეტვა გამოიწვია იმან, რომ იქ ყველაფრის რაღაცა გარკვეულად ეს და სწორიც იყო პრინციპში ამ ეტაპზე, მაგრამ მან ხო არ დარჩებიან ეგენი. ხალხი არ შიმშილობს ბელორუსიაში. არ არის ეგ, მაგას გავიგებდით. არანაირად. უბრალოდ ნაცრისფერი ცხოვრებაა რა. საჭმელი პირველად დანიშნულება ყველა აქვთ. ტანსაცმელიც აქვთ. ამიტომ არ ჭირდება დასავლეთი მაგას. ჩვენ დასავლეთი რისთვის გვინდოდა? შიშისგან გავხდით მედასავლეთეები. აი, მე და მართლაც ცესხები წამოვიდა. შემოვიდა პატარა ინვესტიცია, ჩვენი ხალხიც გაუშვეს, მერე ცოტა ვიზებიც გაუხსნეს. ესეც მაგარი შეღავათი იყო ვიზა ლიბერალიზაცია. ეს ხო ვიცით რატო გაკეთდა? რომ შიმშილობა არ ყოფილიყო ხო და ხო გადავრჩით. აი ეხლა ისე გავმედიდურდით, რომ დასავლეთს ვაგინებთ. აი ეხლა იწყება ჩვენი უბედურება გონი, თუ ჭკუას არ მოუხმეთ. დასავლეთის გინებას ხო ვიწყებთ? ეროვნული რაღაცეები ხო ვითომ ღორძინდება. თან კიდე გამოყენებულია ტრამპი. თქვენ გონიათ ტრამპი ეროვნულობას აწובה? ეგ არის სისულელე. ამერიკელი იდეა სხვა რამე არის. ამერიკელი არის ყველა ის, ვინც დაიბადა ამერიკაში, განსხვავებით სხვადასხვა ეროვნებისა. ის არის ამერიკული იდეასთან ვინც არის, ის არის ამერიკელი. ეს ნაციონალური გაგება არა აქვს ამერიკელს. იდეის გაგება აქვს. და ეს უნდა ვიცოდეთ რა არის ამერიკული იდეა. ხო, აზრი ესე იგი, ამერიკა რა არის ეს, საიდან მოვიდა, რა თეორიული წანამწღვრები აქვს. და საქართველო ეს წმინდად აღიარებს ქართველობას. ქართველი არის, მაგრამ ეს ამიტომ არის ეს ნაციზმი. მაგრამ როგორი ნაციზმი, ჩაჩუტ არაფერი ვერ შეუძლია. და ამით როგორ უნდა ჭამოთ პური, მე ვერ გავიგე. დაჯექით ეხლა და სხვისი საასმელებითა და სხვისი საჭმელებით ერთმანეთი ვაქოთ რა მაგრები ვართ ჩვენი წინაპრები. დილიდან საღამომდე ვსკდებით და ტანსაცმელიც გადახედეთ რა გაქვთ ახლა ქართული წარმოება? არაფერი, ყველაფერი თურქეთიდან შემოდის. თურქეთთან არის რესურსები, ნაჭრები თუ რამეა, იქ ფორმებიც იქიდან არის, პოლიციის. აი რა გვაქვს გაგვაგებინე? პატარა რაღაცა კუსტარული რაღაცებს აკეთებთ. რა, ნახევარფაბრიკატებზე ხართ. სურსათი გარედან შემოდის. მანდ ახლა ეგეც თუ არ შეგიძლიათ მოამზადო, ახლა სურსათი მოგიტანეთ და ჭამად გაკეთებაც არ შეგიძლიათ კაცო? იტყვის დასავლეთელი. აღარ გიგზავნიან. რა ახლა პურს ვერ გამოაქვს ხო, ხორბალს გიგზავნი და პური გამოგიგზავნო მანდ ამის გაკეთებული უფრო ძვირი იქნება. ხო, გაცილებით ძვირი იქნება გამომცხვარი პურით რო გვამარაგებდეს რუსეთი. იმიტომ შრომაში და ცხოველში იდება ფული. აი მარცვლეული ნაკლებია, შენ უნდა დაფქვა, შენ უნდა ეს ნარცვლეული იქნება თუ დაფქვილიც კიდე, ფქვილი, შენ უნდა გამოაცხო მათ. ხო, ხედავთ? აი შიმშილობას გადაურჩა საქართველო. სააკაშვილის დროს შიმშილობა იყო. შიში იყო, მერე ძალიან ძლიერი შიში ამოცა. აღარავინ აღარ ჭამდა ბალახს. თვით ის ვინც იძახდა ბალახს შევჭამთო, ესე რა ქვია, ეს ნათაძე გადაუდგა გამსახურდიას და დაუპირისპირდა, რომელიც ერთად იყვნენ. იცით რატომ? იმიტომ რომ შეეშინდა და როცა უკვე გამსახურდია ეს, რა ქვია, დედიკა ჩამოვიდა, ეს ხალხმა მოიმატა წონაში რო იცოდეთ. გახარებულები ჭამდნენ, სვამდნენ, დროს ატარებდნენ. და მოსახლეობა კიდე რა დღეში ყავდათ? ძაცვა გლეჯვა წავიდა. ხო, როგორ ინახავდა ადამიანი თავს, სხვას წართვი და შენ ქონდეს. ეს დიდხანს არ გაგრძელდებოდა. ამიტომ სააკაშვილის მოსვლის მერე ნელ-ნელა დაიწყო მოწოდება, შუქები, თბილისი გაბდღვიალდა. ეხლა ელექტროენერგიის პრობლემა არ არსებობს. ანუ თუ რაღაცა მიყრუებული სოფელი არ არის. ქალაქი განათდა ისე, რომ ტორონტო არ არის ესე განათებული. აი ეს ხარჯია. ხალხნო, ეს ეროვნულმა აზრებმა გააკეთა? ეროვნულობამ გააკეთა, ეგ ყველმილე აანთო შუქი? თუ საფლავიდან კოსტავამა გაგინათათ. დასავლეთმა გააკეთა და იმ ხალხის დამსახურება, ვინც დასავლეთში მოსამსახურეებად მუშაობენ, იმიტომ რომ მათ შემოაქვთ ფული. 3 მილიარდი ვალუტა შემოდის, ლარები კი არა. და ეს კი რო ატრიალებ უკვე რამენაირად, თუ გავაფართოებთ, კარგია და გარკვეული დიდი რაოდენობის ადამიანები ძალიან მაგრად ცხოვრობენ. აი ძალიან მაგრად ცხოვრობენ რა. კი არ ცხოვრობენ, ძალიან მაგრად ცხოვრობენ. სასახლეები გადატვირთული ამ ავეჯებით, მანქანებით გადატვირთულია თბილისი. გორი, გორშიდაც არის, ბათუმშიც. მაგრამ არ გამოვრიცხავთ, რომ ცოტა სიღარიბეც არის, მაგრამ მაღალმთიან რეგიონებში. თუმცა ყველაზე ვერ ვიტყვით ამას. იქაც არიან თავისებურად ბობოლა ტიპები, საიდანაც დასავლეთიდან რო ამარაგებენ. ამიტომ პირველი მოთხოვნილება საქართველოში იყო მოსახლეობის გადინება საზღვარგარეთ. ეს მთავრობას კი არ გაურეკია. ობიექტურმა პირობებმა აიძულა, რომელი მთავრობას უნდა ეხლა ხალხი გარეკოს გარეთ. აი, იმიტომ ვსვამ კითხვას, რა უნდა გავაკეთოთ საქართველოში, აი როგორ უნდა ვიმუშაოთ? ქალაქი კარგი, მძიმე მერე ქარხნები. სოფელი მიწაზეა, ხო? ბაღჩეული, ბოსტნეული და მესაქონლეობა. მერე ამის გამკეთებელი ვინ არის? იცით რა ჯოჯოხეთური შრომაა სოფლის მეურნეობა? ხო და აი ეს ხალხი, ვინც გასულია, ხო მძიმე შრომაა. სოფელში რო დარჩენილიყო ლია და ისინი, ეს ძროხას მოულითა? აი გაწამდებოდა. ბალახი არა, არაფერი არა. ხო გითხრა ქალბატონო მალალე. ქალი არის საქართველოში დაბადებული, უმაღლესი განათლებით. რა დღეში ჩააგდო პირობებმა? ჯერ ერთი რაც მოიწია ვერ გაყიდა. რაც მოიწია, უკვე შიმშილობის ზღვარზე დადგა ოჯახი. ქალი ტიროდა. ხედავ, ნებართა მღვდლისგან აიღო, მღვდელმაც მისცა პირობა წადი. რო ოჯახი გადაერჩინა. რა, გიჟი იყო, ფუფუნებისთვის წავიდა? კი, ორი კაპიკით ეხლა სახლი თუ აშინა, წავართვათ? რა, რო? რაღაცა ორი ოთახი. ეს რა სალაპარაკოა? გაწყდა ქალი წელში. გაწყდა ქალი წელში მუშაობით. რათა ოჯახი გადაერჩინა და მისი შემოსული თანხებით ოჯახი კი არ გადარჩა მარტო. მის შემოსული თანხები მთავრობასაც გამოადგა, ვალუტა შედის, ამით მერე სახელმწიფო უზრუნველყოფს მოსახლეობაში საჭმელი სასმელი იყოს. და მაგ ბიზნესს თავში თვითონ არიან მარკეტები და გადი გამოდი. ხვდებით? ასე გადარჩა საქართველოს შიმშილობას. ხო, წინააღმდეგ შემთხვევაში ეგ ვერ ჩაიკეტე. ეროვნულობით შიმშილობა დაიწყო. კიდევ ვიმეორებ. რა უნდა გავაკეთოთ, ქართველის მუშაობა არ გაიშვა რა. ქართველმა სად უნდა იმუშაოს, კაცო? სად? თუ შენ მუშაობ, სხვა მოვა წაგართმევს, მოგპარავს. ხო, ქათამს მოაშენებ, სხვა ზარმაცია დაგეტაკება, ის დაკლავს, ის შეჭამს. ეხ მეგობრებო, კარგად არ ვიცით ჩვენი ფსიქოლოგია. ამას რო ვიძახი, დამეტაკებით აქა და აქ ცხენოდეთ მაინც. კიდევ ვიმეორებ, გაცმევთ სხვა, გაჭმევთ სხვა. გამიგეთ? გასმევთ სხვაც კიდე. ხო იძახით მაგარია ჩვენი ღინო. ეს მარტო ჯოგისთვის. გატენილია მაღაზია უცხოური ვეცკებითა და სასმელებით. რატო ყიდულობთ მაგას? ხო ყიდულობს გარკვეული ფენა, ვისაც მაგარი ელიტარული. აი ხედავთ? ასე რომ ეროვნულობით თქვენ შორს ვერ წახვალთ. თორე ეს არის სისულელე, ცარიელი სიტყვებია. არავინ არაფერს არ აკეთებს. თორე დამიმტკიცე რომ ქართველობით შენ გამოკვებაც შეგიძლია შენი ერისა და ჩაცმაც. მაშინ აგერ ჩემი თავი და თქვენი ქვა ხეთქეთ თავში. გავიარეთ ეგა, გავიარეთ. იქ ვნახე ქართველი რა ვიკინდა რა იყო. და რო ვიძახთი მაგას, არ გცხვენიათ რას იპარავთ, როგორ იპარავთ, როგორ აი არ ვიყავი მაგ დროს, ღმერთმა ეგეც მომასწრო. და მერე წამომიყვანა. ამიტომ არ გამაგონოთ რა ეროვნულობა, არ გამაგონოთ ეგა. ამის დაუძინებელი მტერი ვარ. და არც თუ უსაფუძვროდ. ქართველობა კი არა, მე შენ ადამიანი მინდა იყო. რა ქართველი, რითა ხარ უპირატესო? მერე რა იცი რომ ქართველი ხარ? რა იცი რომ გვარი არა გაქვს გადაკეთებული? და რამდენი ესეთი გვარგადაკეთებული სომეხი, ოსი, ჩერქეზი, ჩეჩენი, რა წაიღეთ ტვინი ამ თქვენ ქართველობით? რას მიკეთებ? მე ადამიანს ვეძებ და ბერძენს კი არ ეძებდა დიოგენე, ფანრითო დადიოდა, ადამიანს ვეძებო დღისით მზისით. იქ ბერძენს არ ეძებდა. ჩვენ კიდე ვერ გავცდით ამ ყველმილეიზმს. ვერაფრით ვერ გავცდით. და აქებენ და კი არ დაიხედავენ. დაიხედე ხანდახან რა გაცვია, რა საჭამ. რა ეროვნული ხარ? ეროვნული ჯროხები მოაშენე, ეროვნული ქათმები გყავს თუ ეროვნული რძედაყველი გაქვს, ჰა? ახ, ამის დედავატირე რა. როგორც იტყოდა კახელი მიშო. ხო, ბელორუსიასთან შედარება ამ მხრივ იცით როგორ არის, რა არის? არ გამოვა, იცი, ისინი ჩაკეტილი არის, ჩვენ სწრაფად იმიტომ გადავედით, მაგრამ გადავრჩით ფიზიკურად. ახლა გვინდა ამის დარეგულირება და არა ისევ იზოლაციონიზმი და არავითარი რაღაცა სისულელეები და საერთოდ. იცი რა, არ გვინდა ეხლა ნამეტანი გავიბერეთ. იცით, იმ შიმშილობის პერიოდში არავინ არ იყო ანტირუსულში, რო იცოდეთ. ანტირუსულს არავინ არ იძახდა. პირიქით. უკვე ანტიქართული დაიჭირა ყველამ. კუჭი ისეთი რამეა. სულ გავიწყებს ყველაფერს რა. აი ეხლა გაასუქთნენ, მოჩიტდნენ და აი იცით რა არის? იმასთანაც უნდა ვიყოთ, ამასთანაც უნდა ვიყოთ, თარხან-მოურავის პესნები, ეს ბოჭკა კაცი. რისი გამკეთებელი ხარ მე ამის დედავატირე რა. ყველამ სოფელი რომ მიატოვეთ, რატომ მიატოვეთ? მთელი ქალაქი სავსეა სოფლელებით. სოფელი ხო აუცილებელია. სოფელი ხო ტკბილია მართლა. სოფლელშიდაც ადამიანები არ ცხოვრობენ? ხო და რატო ტოვებთ მაგ ადგილებს? რატო? გაუსაძლისი პირობების გამო. ძნელია ამ ეტაპზე დავამუშავოთ მიწა, რომელიც მიწას აღარ არის. მოკვდა მიწა. ქიმიის გარეშე არაფერი არ მოდის. ქიმიას ფული უნდა. ხო, ასე რომ იოლი ცხოვრების გზას დავადექით ქართველები და სესხით ვცხოვრობთ საქართველო. და საწყალი გასტარბაიტერების და თანქალების. და იცით რას გეტყვით? ხანდახან მთავრობამ მადლობა მაინც გადაუხადოს იმ ხალხს ფულს რო უგზავნის მათ. და ესენი ამას არ შეეშვებიან, იმიტომ რომ თვითონ მთავრობაც მაგაზე ზის. დამსახურდეს მთავრობა რატომ იყო ისა გაუბედურებული? ხალხი დასაყრდენი აღარ ყავდა, ფული არც საიდან არ აქვს, არაფერი არ აქვს, საწყალი. პოეზიით ეხლა რა უნდა, პოეზიით რა, ლექსებით როგორ გამოვიკვებო ეხლა? რო შეყარა მოლექსეები პარლამენტში კომუნისტებთან. დედა რა აურზაური იყო, მე ესეთი ბარდაკი არ მინახავს. ყველმილეც ღმერთმა არ მოასწრო ეგ, არ უნახია, ბავშვი იყო. დებილია ეგ. 11 წლის იყო მაგ დროს. 11 წლის ბავშვი რა მოეკითხება? რა გაგებაში არ არის. სამაგეროდ წამოიზარდა და ეროვნული მოღვაწეობაში აგერ გამსახური იმის სააკაშვილის რეზიმში ემსახურებოდა სააკაშვილს. ნაცების დროს იყო ეგ იმ ჯარში. ასე რომ ახლა ამას აგინებს. ეროვნულობა უნდა. წამოდე მერე საქართველოში. შეყარე ეროვნული ხალხი. ათალეთ ეროვნული თოხები, ბარები, ძროხები, მაგას რა ჯობია? და დაგვიმტკიცეთ. დაგვიმტკიცეთ რომ მაგრები ხართ. არაფერი არ გამა. ყველა გაიყარა გარეთ და სხვისას ჭამენ სვამენ და ეროვნულობენ. რა კარგია რა საფრანგეთში გაძღები, ჩაიცმე, დადიხარ ავტობუსში იქ სეირნობ, მერე დაიჭერ ამ რაღაცა მობილურს და გაყოფთ ლოყებია ლოყებს და ყველის ღაპრებს. და ჯიგარი ხარ ერმილე, გაგიმარჯვებს ერმილე. რა ის შენნაირი კაცი უნდა საქართველოს? ჩამოი მერე აგერ ბიჭო. ბიჭო, რა დებილები ხართ, მე ამის და დავწერე, ვგიჟდები რა. რა უმადურიერი ხართ ისე რა. ერთი სიტყვა არ ვთქვია რა საფრანგეთზე, იცი რომ საფრანგულ კულტურაზე და თან სევდა რომ რა ვართ ჩვენ ესეთი და არანაირი კრიტიკა ქართველების, იმიტომ რომ ამან რო კრიტიკა დაიყოს ქართველების, ამას ნუ დედას აგინებენ. ეს ხო კაცი არ არის. ეს ლაჩარი არის. ამან რა იცის რა არის? ან ეროვნულობა, ან ადამიანობა, რა რაფერი არის, ეს დებილი არის. თავისი მაგალითად ეგ რო შეხედავ გოგრა აქვს რა ამ საცოდავს ამას რა. და აი ესეთი ხალხი ეხლა 30 მარტს რო აპირებენ, მარტია ხო? დაიწყო. და დიდი ეროვნული შეკრება. ჯაბუკაშვილი ესეც ეს უსაქმური ესაა. ამას ის მაინც ლაპარაკობდეს, ვისაც ფერმა აქვს, ძროხები მოაშენა, ქათმები აქვს, ფაბრიკა რაღაცა და აი რო გენაცვალე რა ვიტყვი რა, ხმას არ ამოვიღებ? არა რა. ქვამესროლე ხმას არ ამოვიღებ. უსაქმური ქალაქში რო ჩამოხვედი და ჯერ კიდე ეროვნულობ. არ გსვენია? ეროვნული ბიჭო ვასაძეს არ უჭირავს. არა რა ეროვნული ვასაძე არის, ფერმა აქვს, მესაქონლეო რა, პირველი რაც გააკეთა, ფული როგორ გავაკეთო სკოლა. და არაფერი, წარმოება ნული. რას აკეთებს ვასაძე? გაიქცა, მიატოვა ხალხი. ეროვნული ხალხი მიატოვა ვასაძემ, გაგიჟდებით რა. ყველმაც მიატოვა, ყველმილებაც მიატოვა. იქიდან, ნუ ვასაძე დამალულია, ის მაინც ზღაპრებით კვებავს კიდე. უსაქმურები ესენი. ვასაძემ თავის ოჯახს მაინც მიხედა, რვა შვილი ყავს და შესანახია. არ გინდათ ამხელა ხალხი, ამხელა ნათესავება მერე სიძეები, გათხოვება დაქო ამხელა ის აქვს ტვირთი ვასაძეს. არ გინდა ყველას დაუნაწილეს ქონება. და მოპოვებული როგორ არის? ფაბრიკა ქარხნებიდან არ არის. ასე რომ ახლა მე მაგის იმას არ შევუდგები, არ მაინტერესებს, უბრალოდ აი ცარიელი ეროვნულობა ლექსებს სუფრაზე ყაბალახით ვასაძეც იძახის, ეგ გოლიც არის ჩაწერილი. აქ არის პურმარელია და აი აქ ქართულ შენ გენაცვალე რა. რა გაგიკეთებია, მე ამის დედა ვატირე. სოფელი სოფელს არ აგავს, ქალაქი ქალაქს არ აგავს. გაველურებულია ხალხი. რა წაიღეთ ტვინდა თუ ოდნავ შიმშილით არ კვდებით, ესეც საზღვარგრთის დამსახურებაა. და იმ ადამიანებისა, ვინც სათავეში მოვიდა და ეროვნულობას არ აწובה. არც სააკაშვილი აწვებოდა, არც ედიკა, სააკაშვილი საერთოდ არ აწვებოდა და არც ქოცები აწובה ეროვნულობას. აი ამიტომ არ არის საქართველოში შიმშილობა. აი როგორც კი ეგ შეიცვლება ეროვნულობით, იმავე წუთში დაბნელდება საქართველო და თუ გაასწარით ხომ კარგია, ხო შეიძლება ჩაკეტონ. აი მერე გაწყდებით მშიერი, არ შეიძლება, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, როგორც გალაქტიონი იტყოდა. მთა შეხვდეს, მზე მთის იქით მოხვდეს, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ეს ამ შეხედულებიდან არ გაუშვათ ეგა. ძალიან გაამაყდა ქართველი ერი ევროპული ტანსაცმელითა და ევროპული მანქანებითა და გაზკდომით. უკვე როგორ არის, იცი? წავიდა სიძულვილი, გაიყვნენ ორი მოპირდაპირე მოძულე ხალხი, ერთს დასავლეთის სიძულვილი აქვს, მეორეს რუსეთის. და რა დარჩა? ეროვნულობა. ხო და ეს ეროვნული სიყვარული გაიზარდა. მე თქვენ ნახეთ თუ არ განმეორდება 91 12 13 წლები. მანდ არავინ აღარაფერს აღარ მოგაწოდეთ თქვენ. როგორ ვალუტა გინდა? აბა გონიათ ახლა მუქთად გაძლევთ რუს საჭმელს? ან ნავთობს? ყველაფერს ვალუტა უნდა. თქვენ ის დააფურთხე ლარს რო დახედავთ. დააფურთხე და გადააგდე, ეგ არაფერი არ არის. აბსოლუტურად არაფერი, მაგის უკვე არაფერი არ არის. ეს უბრალოდ არის ვალუტის ამომღები საშუალებაა ლარი. ეგ საერთოდ არაფერს არ საქართველოშიც კი მალე მთელი რიგ საკითხებში ლარზე არაფერი არ იყიდება უკვე. აი ეროვნული ყვეროვნულის გასაგებად. ყვერმილეც გასაგებად. ეგ არ დაფიქრებულა, ამაზე არ ფიქრობს. ეგ ხო შიმშილობასთან ჯერ არ მისულა. მაგი ტიტველი არ დადის ჯერ, ეს დებილი ესაა. ან არ იცის რა გავიარეთ ჩვენ. ხო, აი რა გავიარეთ ჩვენ? 2-3 დღე სახლში პური არ მქონდა. ამ დებილმა ეგეც არ იცის. და რაღაცა პურის ქარხნიდან ერთი სტუდენტის აწყალი, აი ის მოდიოდა რომ პური მოეტანა ჩვენთვის, გამიგეთ? და დიდად კი არ გვაწუხებდა ეხლა მე, ეს იცით. იმიტომ რომ რიგში დგომის დედა ვატირე, არ მინდა მეთქი რა, მოვედი, არ მინდა რა, არ მინდა რა, და გული ამერია რა. რაც არის უპუროდ შევჭამთ, რა მინდა მაგის გავძლებთ ნუ. მართლაც ახლა ჩემ შვილით ხო არ მომკვდარვართ. ღვთისწყალობით. მე რაღაცა ნაკვეთი მქონდა მამაჩემს, რაღაცა ძროხა წყავდა, ის კიდე რაღაცა საწყალი ფოხიალობდა, იქ სიმინდი რაღაცა და იყო ჭადი და რაღაცა. თბილისში წარმოიდგინეთ. ეს ყველმილემ გაიარა ეგ ამ დებილმა მან. ეროვნული დროშით რო დადის ეს დებილი ესა. პირველ რიგში ადამიანების ჩაცმა ჭამა უნდა. და მერე არის კულტურა და მერე არის რაღაცა და რას იცავ, რაც არის, რა მამულს იცავ, როცა მამული არა გაქვს ჩემისა. რას იცავთ? რა ჯარიმო აგიდგათ? დაცვა იმას უნდა, რაც გაგაჩნიათ. სიმდიდრე გაქვთ რამე და იმას იცავთ თუ რა? რაცა გაქვთ იმას ერთი დაეპატრონება და თვითონ შეიხვილიპებს. ეხ, ჩემო კარგებო რა. ღმერთმა არ აქნას აღორძინდეს ის სისულელე, რომელ სისულელემაც საქართველო მთლიანად ველურად აქცია და ერთმანეთს აღარ იმდობდნენ. ახლა რო ხართ, მშვენივრად, გულაობთ. მთელი სოფელი იტალიაში, საფრანგეთში, გერმანიაში, იცით, მაინც რაღაცა მაინც ისწავლეთ, კაცო. გაადამიანდით მაინც უცხოეთში. ბევრი მართლა გაადამიანდა. და შენ ახლა საქართველოს სადღეგრძელოებს საფრანგეთთან მეუბნები, არა, არ აქვს სხვენია, კაცო. გაადამიანდით, ევროპიდან ცოტა ის დავფიქრდეთ და ვასწავლოთ ველურებს, ვინც დავტოვეთ იქ, თუ არის ველურები. ევროპიდან რაღაცა ცნობიერება შემოვიტანოთ. წესიერი ცხოვრება ვასწავლოთ, კანონიერი და მთავრობაც მოვლენ ისეთი, რომლებიც დაიცავენ ამას. ახლა კი ყაჩაღებია სათავეში. ჩვენ გავაყაჩაღეთ. ამიგეთ და აი ეს მდგომარეობაა. რა თქმა უნდა, ეს მდგომარეობა გაცილებით უკეთესია ვიდრე ზვიადის დროს. ზვიადის დროს საჭმელი არ იყო. აბსოლუტურად უბანში ყველა გასტრონომი დაცარიელებული იყო. თუ გატყუებდეთ, რა ვიცი ახლა დილა არ გამითენდეს. ესე იგი ისეთი რაღაცაც აიღეს და ააცარიელეს, რომელსაც საერთოდ არ ეკარებოდა არავინ. ზღვის კომბოსტო, იმაში კონსერვში. გაქრა რა. იცი რა გემრიელად ჭამდა პიროვნებას რო შევასწარი. რას ჭამ მეთქი, რა დროს მოვესწარი, აი ამას ვჭამ, რა კარგი რამეაო რა. ზღვის კაპუსტა. ხო, კომბოსტო. წლობით იდო. ვინ ეკარებოდა იმეებს, კონსერვებს? იცი რა ტაცოულობა იყო? ყველმელე არ იცი შენ რა იყო ეს დებილი ესა, ამას გონია. იცით რა, საქართველო სწორედ ეროვნულმა სისულელებმა კინაღამ დააქცია თორე. მერე და მერე წამოგვაყენა ჩვენ არაეროვნულობამ და არამედ რაღაცა ევროპასთან ცოტა სიახლოვე, ცოტა დავაჯერეთ ევროპა და სესხები გაიმეტა. დავაჯერეთ, რომ ევროპელები ვართ. ეხლა კი გონი ეს ხარახურა ხალხი რაღაც არ მაწყობს. და მოგთხოვენ მაგ ამ სესხებს ეგერ თუ უკრაინას თხოვს ტრამპი, ჩვენ არ მოგთხოვენ გონიათ? რა ხელაა ჩვენი საგარეო ვალი? და ვისი ვალი გვაქვს? მოგთხოვენ რას? ადგილს მოგთხოვენ. მერე გვეტყვიან, იცი რა, იჯარით ეს მომეცი. მანდ ჩვენი ხალხი უნდა შემოვიდეს. ვარს ეტყვით? ვერა. ხო და უშველოს ყერმილემ ეხლა ესეთ საქართველოს. ეს დებილი ესა. ჯერ მოდი ვთქვათ, ეს სხვა არაფერს არ წარმოადგენს. აი არც ინტელექტუალურად, არც არაფერს არ წარმოადგენს. ეს არის ყველანაირად ღატაკი. ინტელექტუალურად, სულიერად და ფიზიკურად და მატერიალურად. ფულსაც კი არ აკეთებს, რომ საქართველოში გაუგზავნოს ახლობლებს და ამით დაამტკიცოს, რომ ქართველები უყვარს. ეს დებილი ესა. 5 საათი მაინც იმუშავე, ფული აიღე და გაუგზავნე რა იმეებს ის რო გისმენენ, ამ სისულელეს რო ისმენენ. დებილები ესენი რა. შეიძლება დაწყნარებულად ვილაპარაკო ისეთ თემებზე, რომელიც ცოტა ემოციური არის ეს თემები, გამიგეთ? მაგრამ არ გვეხება ისეთ დონეზე, რომ არ იქა ჭკუა დავკარგოთ და წყობილებიდან გამოვიდეთ. კარგით. თუ სათქმელი არა გაქვთ, დაგემშვიდობებით და ყველაფერს კარგს გისურვებთ. დროებით ხვალამდე ჩემო კარგებო.